დღემშვიდობისა მოგესალმებით. მოგესალმებით მეგობრებო, ისევ საათნახევრის განმავლობაში თქვენს განკარგულებაში იქნება დიდი შესვენება თავისი სხვადასხვა დიდი თუ პატარა თემებით. და რაც მთავარია, შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, გამოიწეროს ჩვენი სოციალური გვერდები და გამოგვიგზავნოს უკავშირი და საინტერესო ინფორმაციები, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ ფორმატის ფარგლებში. კი ბატონო, ახლა კი ვნახოთ გადაცემის მოკლე ანონსი. დღეს გადაცემაში ნახავთ, ბათუმში ჰაკათონი იწყება. თემაზე ვრცლად ისაუბრებს ბათუმის ტექნოპარკის მენეჯერი ქეთევან ბულისკერია. ზამთრის თასი ფრენბურთში, იხილოთ ნონა მგზავრიძის პირთაპირი ჩართვა. მერი ნაკაშიძის რუბრიკა მერის წუთი. რუბრიკის სტუმარია წიგნის კლუბის დამფუძნებელი და მასწავლებელი ირაკლი ბაკურიძე. ლინდა მესხიძის რუბრიკა აჯაფსანდალი. ლიტერატურული საუბრების ხელოვნება, საუნური საღამოები და მისი როლი თანამედროვე ცხოვრებაში. თემაზე ვრცლად ისაუბრებს თენგო დოლიძე. დავბრუნდით და პირველი თემა გვაქვს ძალიან საინტერესო სპორტით ვიწყებთ ამჯერად ბათუმში. კი, თან ძალიან მიყვარს სპორტის ეს სახეობა, ფრენბურთს უგულისხმობ. ბათუმში მიმდინარეობს ზამთრის თასი, როგორც ვახსენე ფრენბურთში და ჩვენი ჟურნალისტი იმყოფება ახლა და ესწრება. ამ მდგომარეობას, უпростоრად მდგომარეობას არა ხო, მიმდინარეობას, რომელიც ახლაც მიმდინარეობს. ხო, როგორც ჩემთვის ცნობილია, ზამთრის თასი დღეს სრულდება და უფრო მეც გავიგებთ ჩვენი ჟურნალისტისგან, ნონა მგზავრიძე იმყოფება. სხვათა შორის ეს სპორტი ძალიან მოთხოვნადია ყოველთვის, მაგრამ განსაკუთრებით ეხლაც აი ამ თაობაში, იმიტომ რომ გოგოებიც კი ძალიან ისე დაინტერესდნენ და უნდა გამაფხილოს საიდუმლო რომ და სხვათა შორის ჩემი ქალიშვილიც დადის ფრენბურთზე კი ბატონო და აი პაატას ქალიშვილიც დადის და გავაკ ძალიან მოთხოვნადი გახდა ეს პროფესია გოგონებში განსაკუთრებით ამ თაობაში. ჩემო მუხლების ტკენაც მოასწრო. მე ძალიან მომწონს ფრენბურთელი გოგონების ახნაგობა. აი შორიდანაც რო შეხედავ ეთყობა რომ ფრენბურთელები სულ სხვა აი კუნთები მუშაობს, სულ სხვა დატვირთვა აქვს ხელს და ქალბატონებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ასევე უნდა გაუსვა ხაზი, მნიშვნელოვანია მოზარდებისთვის, რომლებსაც მაგალითად უნდა რომ უფრო გაიზარდნონ კიდევ უფრო დააგრძელდნენ და ამიტომ ეს ნახტომი, აი სპორტი, აი ამ დატვირთვით სხეულს ძალიან წელავს, ესე ვთქვათ, და სხვა კუნთებს უყალიბებს. აი მაგალითად საბალეტოში ბალერინებს სხვა კუნთები აქვს. ცერატიტები უდიდებათ. ქართულ ცეკვაში, ხო, სხვათა შორის მხრებიც, ბეჭებიც, ხო, პაატა. ნუ შევთანხმდეთ იმაზე, რომ სხეულის კორექცია, როდესაც რაღაცას აკეთებ ფიზიკურად, მე საათე იქნები თუ მოჭიდავე, ანუ ყოველთვის განცდა რა რაღაცა შვები და ჩვენი ტვინი ისეა დაკავშირებული თვითონ სხეულთან და ყველა ამ ცალკეულ ორგანოსთან, კანთანაც მათ შორის, ამ ყველაფერს ძალიან კარგად გრძნობ. ანუ დილას რო იღვიძებ და იცი რომ რაღაცა გაკეთებული გვაქვს ფიზიკურად, ემოციებზეც უფრო ესე ფსიქოლოგიაზე მაგრად მოქმედებს. გაცილებით მშვიდად ხარ, იცი რომ მინიმუმ ვარჯიში მაინც შეგიძლია. კი ბატონო, ესე იგი აღნიშნული ზამთრის თასი საერთაშორისო არის და საინტერესოა როგორი შედეგები გვაქვს და რას უნდა ველოდოთ ჩვენი ფრენბურთელებისგან. ნონა, დღემშვიდობისა. ნონა. აბა მოგვიყევი რა ხდება და როგორ ართმევენ თავს ჩვენი სპორტსმენები. და ვის ართმევენ ბურთს კიდე. ხო, და ისე თამაშებია. მოგესალმებით, მერი სოფო პაატა, ჩვენ ახლა ვიმყოფებით მუხრან ვახტანგაძის სახელობის სპორტის სასახლეში, სადაც მიმდინარეობს საერთაშორისო ტურნირი ფრენბურთში, სახელწოდებით ზამთრის თასი 2025 და ეს ტურნირი აერთიანებს 16 წლამდე ასაკობრივ ჯგუფს. ძალიან საინტერესო ამბებია ნამდვილად აქ და ამ ყველაფერთან დაკავშირებით ახლა ჩვენ გაგვესაუბრება აჭარის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ანკა თვაური. ანკა, მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ გვითმობთ დროს და მოდი ვუთხრათ ჩვენ მაყურებელს, როგორი გარემოა აქ და როგორია კონკურენცია დღეს.
პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ დაინტერესება წლიდან წლამდე იზრდება ამ ტურნირის. ჩვენ უკვე მესამედ ვატარებთ ზამთრის თასს და როგორც ადგილობრივი საქართველოს გუნდები, აგრეთვე უცხოელი გუნდებიც ჩამოდიან ჩვენი მოწვევით. წელს იყო ბულგარეთის, ლატვიის და თურქეთის გუნდები. სამწუხაროდ ფინალში შეიძლება ითქვა საბედნიეროდ ვერ გავიდნენ ჩვენ და თბილისის გუნდები, ანუ ბათუმის და თბილისის გუნდები ხვდებიან ერთმანეთს, რაც იმას ნიშნავს, რომ არ ჩამოვარდებით დონით ალბათ ევროპულ გუნდებს და ეს ძალიან სასიხარულოა. როგორი იყო თქვენი მოლოდინი და თუ გამართლდა დღევანდელ ტურნირს? კი, შეიძლება ითქვას, რომ მოლოდინს გადააჭარბა, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი, ძალიან ჩართული არის ხალხი, როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ჩვენი მოსწავლეები, ვინც ბათუმში ფრენბურთთან არის დაკავებული, თითქმის ყველა ყოველდღე მოდის თამაშებზე, დაინტერესებულები არიან ძალიან თამაშებით და ეს ჩართულობა, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებზე ძალიან კარგად იმოქმედებს მომავალშიც იმედებს. რამდენად მნიშვნელოვანია თითოეული მონაწილისთვის ეს ტურნირი და რას აძლევს მათ? გეტყვით, რომ წლიდან წლამდე ჩვენი ბავშვები და მთიანი საქართველოს მასშტაბით მოთამაშეები ელოდებიან ამ ტურნირს, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ეს ტრადიციული ტურნირია და კითხვები არ წყდება იმასთან დაკავშირებით, თუ როდის იქნება ეს ღონისძიება, ასე რომ ჩვენ წელს გვყავდა უკვე ორი გუნდი, დიდების და პატარების, ბათუმის გუნდი გამოყვანილი და როგორც უკვე ხედავთ ფინალში ჩვენი გოგონები თამაშობენ, პატარებმაც საკმაოდ დიდი გამოცდილება მიიღეს და ვიმედოვნებთ, რომ ერთ დღესაც ბათუმური ფინალი შედგება ზამთრის თასზე. როგორც ვიცით, დღეს სრულდება ეს ტურნირი. კი, დღეს დასრულდება. ფინალში გითხარით უკვე, რომ თბილისის და ბათუმის გუნდები დაუპირისპირდებიან როგორც გოგონებში, ასევე ვაჟებში და მგონია, რომ საკმაოდ სანახაობრივი თამაშები იქნება და ვიმედოვნებთ, რომ ბათუმში დარჩება ზამთრის თასი. ძალიან დიდი მადლობა, ანკა. ასევე შეგვიძლია ჩვენ გავესაუბროთ ბატონ დავით თევზაძეს, მანამდე კი ოპერატორს ვთხოვ აჩვენოს თუ რა სიტუაცია გვაქვს აქ და როგორ მიმდინარეობს დღეს ფინალი. როგორც ხედავთ უკვე გრძელდება ეს პროცესი. მოგესალმებით ბატონო დავით. საინტერესოა როგორ შეაფასებდით დღევანდელ ტურნირს? ძალიან კარგია დღეს აჭარაში ხდება აქტივობა ფრენბურთის სპორტის მივესალმებით და ძალიან საინტერესოა რა. წარმატებებს ვუსურვებ ჩვენს ფრენბურთელებს რა. პატარა ასაკის თაობის ახალგაზრდებს, რომლებიც ძალიან აქტიურად არიან მონდომებული, რომ იასპარეზონ ფრენბურთში რა. თქვენი მოლოდინი როგორი იყო და თუ გამართლა? მოლოდინი არა მხოლოდ გამართლა, გადააჭარბა კიდეც რა. მე არ მეგონა თუ ესეთი კარგი ლამაზი ტურნირი ჩატარდებოდა. ძალიან ზღაპრულად ჩატარდა და მივესალმები ესეთ წარმატებულ ტურნირებს. ვიმედოვნებთ, რომ მომავალში ინტენსიურად გაგრძელდება ესეთი შეჯიბრებები, რამე თუ ძალიან ვცდილობთ, რომ განვავითაროთ ფრენბურთის დონე საქართველოში. და ყველაფერს ვცდილობთ მაგისთვის მაქსიმალურ ჩართულობას რა. თქვენ როგორ შეაფასებდით კონკურენციას, აი რამდენად იგრძნობოდა? კონკურენცია რა თქმა უნდა დიდია, იქიდან გამომდინარე, რომ მსოფლიოს ფრენბურთის დონე ამაღლდა და საქართველოს არ უნდა ჩამოურჩეთ ზოგადად მეზობელი ქვეყანა გვყავს თურქეთი თუნდაც, რომელიც მსოფლიო ჩემპიონები გახდნენ უახლოეს ბოლო პერიოდში ისტორიაში. და ჩვენს მაქსიმალური უნდა ჩავდოთ ამ სპორტის განვითარებაში და ვცდილობთ და ვფიქრობთ, რომ ჩვენ მივაღწევთ შედეგებს რა. იმედი გვაქვს. რას გვაძლევს ზოგადად მსგავსი ტურნირები და სამომავლოდ რას გეგმავთ? სამომავლოდ ჯერეთი ჯანსაღი სპორტი არის, ესთეტიკურად ლამაზი სპორტი არის და მომავალში ზოგადად ქართველები ძალიან იჭერები ვართ, არა მხოლოდ ჭიდაობის ფეხბურთი და ასე შემდეგ კალათბურთი, ფრენბურთი, ყველა სპორტში ძალიან ძლიერები ვართ რა და გვინდა რომ ფრენბურთშიც ადგილი დავიმკვიდროთ. როგორც თუ პირველები არიან, მაქსიმალურად მივაღწიოთ შედეგებს რა და იმედი გვაქვს რომ მივაღწევთ კიდეც რა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს ვუსურვებ თითოეულ მონაწილეს. მეგობრებო, მერი, სოფო, პაატა, მე ამით გემშვიდობებით. მადლობა ნონა და როგორც გავიგე, ფინალში შეხვდება თბილისი, ბათუმი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი შეჯიბრია. გულშემატკივრობ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ჩვენი ქალაქის გუნდი გვასახელებს ამჯერად. თუმცა პირველი ადგილის პიედესტალი შეიძლება გავადიდოთ და დავადიოთ ორივე თუ პრესი. გაიმარჯოს მეგობრობა? ხო, პრობლემა. ეს სამოყვარულო სპორტი, როდესაც თქვენ სახლში ვარჯიშობთ, ანუ თქვენთვის ვარჯიშობთ, რა თქმა უნდა, არავის არ ეჯიბრებით და ეს ჩვეულებრივი ამბავია, რომ ზრუნავთ ჯანმრთელობაზე
და კიდე ერთხელ დააღნიშნოთ, რომ არა მარტო ასე ვთქვათ, შინაგან შეგრძნებებზე, არამედ იმაზეც, რომ კარგად გამოიყურებოდეთ, ხო, კარგად გამოიყურება ადამიანი ბიოლოგიურად არის, როდესაც მის ფიზიკურ პარამეტრებს, ასე ვთქვათ, კარგად ფლობს და ინფორმაცია, რაშიც პრინციპში, რასაც განსაზღვრავს მისი ჩონჩხი და კუნთები პირველ რიგში. პროფესიონალურ სპორტში ცოტა სხვაა, მაინც ადამიანები ერთმანეთს ეჯიბრებიან და ამ შეჯიბრებაში გამოვლინდება ხოლმე ყოველ წელს თუ ყოველთვის, როდესაც ხდება შეჯიბრებების სოფლიო ჩემპიონატი, იქნება თუ ლოკალური, ანუ გამარჯვებული, ხო? იმ წელს ვინ მოახერხა უკეთესად მომზადებულიყო. იგივე ხდება სხვა რაღაცებში ცხოვრებაში, ხო? ადამიანები გამუნდებით რაღაცას ვსწავლობთ, მე რაღაცებს ვცდილობ გამოვიგონოთ, რაღაც ჩვენი ნოუ-ჰაუ, თუ ვიღაცამ კიდევ უფრო კარგი რაღაც გამოიგონა, დაუშვათ, მე ვხედავთ რომ ცხოვრებაში განსაკუთრებით რაღაც წარმოადგენს კომპანიას ქმნის ხოლმე ტექნოლოგიურს და ასე შემდეგ და მოკლედ მთელი ამბავია და ამისთვის საჭიროა ხოლმე კომპანიების სახელმწიფოს, საზოგადოების ზოგადად მხარდაჭერა, იმიტომ რომ შეიძლება თქვენ სახლში ბეთხოვენი იყოთ, მაგრამ გარეთ თუ არ გამოხვედით და სადმე მაინც არ დაუკარით, ან თქვენი ნოტები სადმე არ ვიღაცამ არ დაინახა, შეიძლება ბახივით, ანუ 1-50 წელი კაცი შუმარიცოდა შენს შესახებ და ამ დროს ყველაზე დიდი კომპოზიტორი იყო ადამიანი, ხო? იგივე ამ შემთხვევაში მხარდაჭერაზე როცა ვლაპარაკობთ, გვინდა ტექნოპარკი ვახსენოთ, რომელიც ახლა ჰაკათონს იწყებს, როგორც თქვია Travel Tech-ში. ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ საშუალება ტურიზმის განვითარებაში შეიძლება წვლილი საკუთარ თავს განვითარებაში რა თქმა უნდა და ისე გააკეთოთ რომ იქნებ თქვენ ისეთი განსაკუთრებული იდეა გაქვთ რომ ამ სფეროში სიახლეც დანერგოთ გაზარდოთ ასე ვთქვათ ამ სფეროს ცნობადობა კიდევ უფრო ხო ჩვენი ქალაქის და ჩვენი ქვეყნის მესეურებში იღწვიან იმისთვის რომ ტურისტულად ვიზიტველი გახადოთ წლიდან წლამდე ჩვენი ქვეყანა და ქალაქი და რა თქმა უნდა ეს ამ შემთხვევაში კიდევ უფრო წამახალისებელი ის არის რომ ჯილდოც არის დაწესებული გამარჯვებული პროექტებისთვის როგორც იცი მოგზანდით თუ შეიძლება ხო სტუმარი ყავს კალბტონი ქეთევანი ბუდისტერია ტექნოპარკის მოგესალმებით ასევე შეგვიძლია აღნიშნოთ ჩვენი არაერთ გზის სტუმარი, ასე აჯილდოებთ ხოლმე ადამიანებს. Facebook-ი ვარსკვლავებს ანიჭებს და ჩვენ უბრალოდ ამას ვამბობთ. ახლა უკვე თქვენზეა რამდენად დეტალურად მოგვიყვებით ამბებს, იმიტომ რომ მართლა გვაინტერესებს იქნებ და ისეთი სასწაული ამბები გველდება წინ, იმიტომ რომ ვიცით, გუშინ მაგალითად გრძელ შესავალს ვაკეთებ, მაგრამ აღთვალებამი და გამოვხატო გადაცემის შემდეგ იყო მოსული რამდენიმე სტუდენტი. უბრალოდ რა სტუდენტი, მესხე კლასის ბავშვები, უბრალოდ ნახეს აქ როგორ მუშაობ და ველაპარაკეთ და არ ვიცი, ან დამავიწყდა ჩემი ბავშვობა, ან თქვენს დაგავიწყდა თქვენი ბავშვობა, ან მეცხრე კლასში ასეთი ჭკვიანი ადამიანები ჩვენ დროს არ იყო თუ უბრალოდ მართლა არ გვახსოვს, არ ვიცი. ანუ ძალიან ისეთი შეკითხვები ზუსტი იყო შინაარსიანი, რომ შუბლზე ამივიდა თვალები და განვიცდიდი მათთან საუბრის დროს თითქოს რაღაც გამოთას ვაბარებდი. ყოველ სიტყვას ვახცევდით ყურადღებას რას ვეთხოვდით. ახლა თქვენ გაქვთ შეხება ახალგაზრდობასთან ხშირად. რა ხდება, როგორ ხდება და თვითონ ამ პროექტზეც მოგიყევით ბარ. კი ბატონო, ზოგადად კარგად მიმდინარეობს ეს პროცესი და ვიტყოდი რომ გამორჩეულად ჭკვიანი და საინტერესო თაობა მოდის და ჩვენ ყოველდღიურად გვიწევს ამასთან შეხება და ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებთ იმითი რომ დაახლოებით ერთკვირიანი პროექტების შემდეგ იმ ხელა შედეგებს ვაღწევთ რომ ჩვენც გაოცებულები ვართ ხოლმე რომ ამ ბავშვებმა ეს როგორ მოახერხეს თუმცა იცით რომ ჩვენ მხოლოდ ასე ვთქვათ ბავშვებთან არ ვმუშაობთ ყველა ასაკის წარმომადგენლებთან გვაქვს ხოლმე შეხება და განსაკუთრებით პოზიტიურია, რა თქმა უნდა, სკოლის მასწავლებლები იმ ხელა შედეგებს აღწევენ ჩვენს პროექტებში, რომლებიც არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიო მასშტაბის, ასე ვთქვათ, მიღწევებად შეგვიძლია რომ ვაღეროთ, იმიტომ რომ არაერთ კონკურსში გაგვიგზავნია ბათუმიდან და იქაც საინტერესო შედეგები მიუღიათ. რაც შეეხება Travel Tech Hackathons, ვიცი რომ დროში შეზღუდული ვარ და გადავალ ამ თემაზე, იმიტომ რომ ეს საკმაოდ შეგვიძლია. კი, ხო, sakmaud ამოუწურავი თემაა ჩემთვის, იმიტომ რომ მაქსიმალურად ვცდილობთ აჭარის ყველა მუნიციპალიტეტის ახალგაზრდას მივწუდეთ და მივაწვდინოთ ხმა თუ რამდენად მრავალფეროვანი და საინტერესოა STEM სამყარო და ვცდილობთ რომ ტექნოლოგიები და STEM-ში შემავალი დისციპლინებით დავაინტერესოთ ახალგაზრდები. კონკრეტულად Travel Tech Hackathon-ი იწყება ხვალ 12 საათზე გვაქვს პროექტის გახსნა. უკვე შემიძლია შედეგებიც გითხრათ, რომ ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია ამ პროექტმა მონაწილეთა მხრიდან. ძალიან ბევრი აპლიკაცია მივიღეთ და ძალიან გაგვიჭერდა გადარჩევა მონაწილეების თუ ვის შეგვიძლია მივცეთ შანსი რომ ჩაერთოს ამ პროცესში. რამდენიმე სიტყვით რომ გითხრათ, ჰაკათონი მსმენელისთვის რომ იყოს უფრო საინტერესო მოსმენა. ჰაკათონი არის 48 საათიანი, ასე ვთქვათ, შეჯიბრი
რომლის დროსაც ჩვენ მონაწილეებს ვაძლევთ გარკვეულ გამოწვევებს, რომელიც წინასწარ მოვიძიეთ კერძო და საჯარო სექტორისგან, ანუ ვიმუშავეთ საჯარო და კერძო სექტორთან ტურიზმის ინდუსტრიიდან, რომ დაგვედგინა ის პრობლემები, რომელიც მათი აზრით შეიძლება ტექნოლოგიური გზით გადაიჭრას. ამ 60 ადამიანს, რომელიც ჩვენ შევარჩიეთ კონკურსის ფარგლებში, 60 ადამიანს ვეუბნებით, რომ ეს პრობლემები არსებობს ტურიზმის ინდუსტრიაში. და თქვენ შეგიძლიათ დაიწყოთ მათი მოგვარება და 48 საათი სრულად მუშაობენ, მინდა გითხრათ ხამეც მათ შორის რჩებიან ტექნოპარკებში და მუშაობენ და 48 საათის შემდეგ უკვე წარმოადგენენ თავისი იდეების პროტოტიპს, იქნება ეს hard-ი თუ soft-ი, აკეთებენ პრეზენტაციას და ესაუბრებიან როგორც დანარჩენ მონაწილეებს და რაც მთავარია ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს. ჟიურის გარდა მათ უსმენს ტურიზმის ინდუსტრია და ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლები თვითონ არჩევენ თავის რჩეულ გუნდებს, სთავაზობენ მომავალ თანამშრომლობას, სთავაზობენ გარკვეულ პრიზებს და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო გამარჯვებულ გუნდს გადასცემს 10,000 ლარიან გრანტს იმისთვის, რომ იდეა განავითარონ და ეს იდეა არ დარჩეს მხოლოდ იდეად. ეს ძალიან დიდი შანსია სტუდენტებისთვის. კი, აი კონკრეტულად მაგალითისთვის რა პრობლემებზე გაამახვილეთ ყურადღება, თქვენ თქვით, რომ გაიარეთ კონსულტაცია და შეარჩიეთ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც იკვეთებოდა. აი მაგალითის სახით ერთი რო ვთქვათ, რის მოგვარებაც უკვე დაიწყეს ბავშვებმა. ზოგადად პრობლემების, იდენტიფიცირებული პრობლემების ანონსი წინასწარ არ ხდება, ანუ მონაწილეებს უნდა გავაცნოთ დღეს საღამოს და ანუ შესაბამისად ესე კონკრეტულ მითითებებს არ ვაძლევთ და უფრო საგრომისეულად ასევე ხვალ დილით, იმიტომ რომ ზოგადად ინდუსტრია ვიცით, ტურიზმის ინდუსტრია, თუმცა პრობლემები კონკრეტული მათ გაიცნობათ დღეს საღამოს. კი ბატონო. თუმცა დაახლოებითი სურათი რომ გითხრათ, მაგალითად სასტუმროები, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლია ხო, პირობითად ტურიზმის ინდუსტრიაში, მათ ჰქონდათ გარკვეული პრობლემები რეზერვაციასთან დაკავშირებით, ანუ პირობითად რაც შეიძლება რო ციფრული, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიებით შეიძლება იყოს გამოსწორებული, მაგალითად აჭარაში ბევრმა დააფიქსირა საკუთარი მოსაზრება, რომ აჭარაში ჩამოსულ ტურიზმს არ შეუძლია პირობითად სრული სურათის დანახვა, სად შეიძლება როგორ დაგეგმოს საკუთარი, ასე ვთქვათ, მოგზაურობა. თუმცა აღნიშნავ, რომ ტურიზმის, ანუ აჭარის ტურიზმის ადმინისტრაციის გვერდზე საკმაოდ ამომწურავი ინფორმაციები არის, მაგრამ შეიძლება პრობლემა ზუსტად ის იყოს, რომ ამაზე არ მიუწვდებოდეს სწორად ხელი. იმენებს მე მგონი სამუშაოები ჩვენ გავაშუქეთ კიდევაც, რომ აი უკასთან დაკავშირებით ძალიან მაღალ დონეზე იქნება. კი, და არის კიდეც, მაგრამ პრობლემა რა ნაწილშია, იცით, რომ ტურისტი რომელიც ჩამოდის, არ იცის ამ, ასე ვთქვათ, პლატფორმის შესახებ. დიახ, და აი პრობლემა შეიძლება ზუსტად ეს იყოს, რომ ამ პროცესში იკარგება ტურისტი, რომ იპოვოს ეს და იმის გავსი ნიუანსები არის, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ როდესაც ჰაკათონს შევატარებთ და ორშაბათს უკვე ალბათ პრობლემებიც კონკრეტული გვექნება, მოგვარების გზებიც გვექნება, რაღაც ვნახავთ, ასე ვთქვათ, რა იდეებზე ეწავა მუშაობა. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ მთელი წლის განმავლობაში არაერთი ჰაკათონი ჩაატარა. ეს ბათუმში შევარჩიეთ Travel Tech, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ტურიზმი აჭარისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინდუსტრია. თუმცა ყველა რეგიონი თავისი სურვილით, თავის რეგიონზე ორიენტირებულ ინდუსტრიას არჩევს და ასე ვთქვათ, გარკვეული მოდელი შევქმენით იმისა, რომ პირობითად კახეთში ღვინოთონი ტარდება, რაც ვინაიდან კახეთისთვის აქტუალური თემა ღვინო არის. და ანუ ესე ვცდილობთ, ასე ვთქვათ, ინდუსტრიების იდენტიფიცირებას იმისთვის, რომ საინტერესო სფეროები ავიღოთ რეგიონისთვის და რეალური პრობლემები გამოვიკვლიოთ და მივცეთ ნიჭიერ 60 ადამიანს მათი მოგვარების საშუალება. ამაში რაც მთავარია ჩართული არის როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორი. შესაბამისად, შემსრულებელი და ამ იდეის გამგრძელებელი და ასე ვთქვათ, ამ პროცესში ვინც უნდა იყოს ჩართული, ყველა ადგილზეა მობილიზებული. გულისხმობთ, რომ ამ 10,000-განი გრანტის გარდა კიდე ადამიანები ახლა თუ რაღაც კონკრეტული ორგანიზაციები დაინტერესდებიან, ბიჭო, რა მაგარი იდეაა, ჩვენ გვაქვს რესურსი, შენ გაქვს იდეა. როგორც პრინციპში სოფლიოში ძალიან ბევრი ტექ კომპანია გაჩნდა, ხო, არც ერთი მფლობელი რეალურად 100%-ის მფლობელი არა, თავიდან არაფერი არ ქონდა. და ამასაც უნდა შევეჩვიოთ, რომ ვიღაცას
იდეა ექნება, ვიღაცას ფული ექნება, ვიღაცა ძალიან კარგი მენეჯერი იქნება, ვიღაცა კარგი, არ ვიცი, მომგვარებელი იქნება საქმის და ასე შემდეგ. შესაბამისად, ექნებათ შანსი დავუშვათ ამ გამარჯვებულ იდეებს რამდენიმეს. შეიძლება ვიღაცა 10,000-იანი გრანტი ვერ მოხსნას, მაგრამ ის მე-4, 5 ადგილზე გავიდეს და იქ ვიღაცამ თქვას, რომ მოდი მე და შენ ეს გავაკეთე. სიმართლე გითხრათ, ჰაკათონის პრინციპი მაგიდამაც მომწონს, რომ გამარჯვებულს კი გადაეცემა 10,000 ლარი და ეს მნიშვნელოვანია, ნამდვილად, რომ ფულადი რესურსი საჭიროა იდეის განვითარებისთვის, თუმცა აი ეს არ ვიცი ტურისტული კომპანია იქნება თუ ტურისტული კომპანია იქნება სასტუმროს წარმომადგენელი იქნება თუ ასე შემდეგ რომელიც ისმენს ადგილზე უკვე შექმნილ იდეას იმდენად ინტერესდება და ხვდება რომ ის მნიშვნელოვან პრობლემებს მოუგვარებს ეუბნება ამ გუნდს რომ წამოდი მოდი დავნერგოთ ჩემთან დავტესტოთ რამდენად გამოვა ეს ყველაფერი და მე დავიწყოთ უკვე ასე ვთქვათ ამ იდეის მასშტაბირება შესაბამისად ჰაკათონის მოდელი ამიტომაც არის საინტერესო რომ გამარჯვების მიღმა უამრავი შესაძლებლობა არსებობს გარდა ამისა ყავს არაერთი კერძო სექტორიდან მაგალითად ბაზის ბანკი რომელიც არის გამოავლენ რჩეულ გუნდს და სხვადასხვა ასე ვთქვათ პარტნიორები რომლებიც გამოარჩევენ გარკვეულ გუნდებს და გადასცემენ მათ მნიშვნელოვან პრიზებს. შესაბამისად, მონაწილეები, რომლებიც გვეყოლება, მათ შეუძლიათ მშვიდად იყვნენ, რომ გამარჯვებული გუნდი თუ არ გახდებიან, ბევრ საინტერესო შრომა არ იღებენ. ბანკებიც კი ჩართული. ანუ მხოლოდ ერთი ადგილი არ არის, ვინც მიიღებს ამ ჯილდოს, არის 9 ადგილები, თუმცა შესაბამისი კი, გარკვეული პრიზებით და საჩუქრებით, რაც საინტერესოს ხდის კიდევ ხშირად ახსენეთ გუნდი. ანუ ეს ნიშნავს, რომ აღნიშნული პროცესი მიმდინარეობს გუნდურად და არა ინდივიდუალურად, ხო? აი გუნდში რამდენი ადამიანია გაერთიანებული? მინიმუმ 2, მაქსიმუმ 5 ადამიანი ყავს გუნდში. რეგისტრაციასაც ამ პრინციპით მივყვებოდით. იყვნენ ინდივიდები, ვინც იყვნენ დარეგისტრირებული, თუმცა ჰაკათონში უშუალოდ მუშაობს გუნდი. იმდენი გუნდი დარეგისტრირდა, რომ ფაქტიურად გამოვიდა ისე, რომ იმ ინდივიდებამდე ვერ მივედით, იმიტომ რომ პრიორიტეტი არის ყოველთვის გუნდი. თან გუნდი არის საინტერესოდ დაკომპლექტებული. ხა travel tech-ის შემთხვევაში ერთი შეიძლება იყოს დეველოპერი, მეორე დიზაინერი, მესამე უბრალოდ ტურიზმის ინდუსტრიით დაინტერესებული ადამიანი, მეოთხე შეიძლება გიდი იყოს. და აი ამ პრინციპით მოხდა რეალურად გადარჩევა გუნდების, რომ საინტერესო ამ თემით დაინტერესებული ადამიანები შეგვეკრიბა და რაც მთავარია, არ ვიცი, ამაზე გავამახვილეს თუ არა ყურადღება, მონაწილეები გვეყოლება მთელი საქართველოდან, არა მარტო ბათუმიდან, არამედ მთელი საქართველოდან. თუმცა მე როგორც ბათუმის ტექნოპარკის მენეჯერი, ვიბრძოდი, რომ რაც შეიძლება მეტი ბათუმელი ყოფილიყო, ასე ვთქვათ, პროექტში. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ბათუმელებისთვისაც კარგია, როდესაც სხვა ქალაქებიდან ჩამოსული სტუდენტები და ახალგაზრდები იქნებიან პროექტში, გაიცნობენ ერთმანეთს, წარმოიდგინეთ მთელი 48 საათი ისინი ვისაც სურვილი აქვს შეუძლია შენობის დატოვებაც, მაგრამ მერწმუნეთ თითქმის უმეტესობა რჩება შენობაში და მთელი ღამე მუშაობენ. იმიტომ რომ მეორე დღის საღამოს უკვე აქვთ დემო-დღე და დემო-დღე ნიშნავს იდეის, ასე ვთქვათ, პრეზენტაციას, hardware-ის ჩვენებას, თან იცით რომ ბათუმის ტექნოპარკში ადგილზე გვაქვს ფაბლაბი. ეს არის ლაბორატორია მინისაწარმო, სადაც შეიძლება ამ იდეების პროტოტიპის შექმნა. 48 საათის შემდეგ თქვენ მუშა პროტოტიპი გიდევთ პრეზენტაციაზე, გარდა იმისა, რომ აჩვენებთ პრეზენტაციას, შეგიძლიათ აჩვენოთ თქვენივე შექმნილი პროტოტიპი. თუმცა პროტოტიპი შეიძლება იყოს როგორც hardware მიმართულებით, ანუ მოწყობილობა, ასევე soft, ანუ აპლიკაცია, ან პლატფორმა, ან რაიმე ამის და ვიღაცა თუ შეძლებს რომ 48 საათში პროგრამა დაწეროს. საინტერესოა. სრულად ანუ გუნდის სრულად მათ როგორც თქვა, ანუ მენტორი ყავთ თუ არა? მენტორები ყავთ, კი. ინდივიდუალურად ყველა გუნდს არა, თვითონ მენტორი არ ყავს, თვითონ პროექტს ყავს რამდენიმე მენტორი სხვადასხვა მიმართულებით. ახლა soft და hard ვახსენეთ და შესაბამისად ორივე მიმართულების სპეციალისტი ყავთ მთელი ამ დროის განმავლობაში რომ დახვეწონ ეს იდეები და დაახვეწონებს უბრალოდ. ფალყურს ადენებს აძლევს გარკვეულ რეგისტრაცია დავხრეთ. სხვა დროს ცოტა ადრე მოვალ რომ რეგისტრაცია შევალება. ხო, რეალურად მენტორები ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ჰაკათონში, იმიტომ რომ ზოგჯერ არის რომ გუნდს აქვს საინტერესო იდეა, თუმცა ნაკლებად აქვთ ხედვა, აი როგორ მისცენ სრული სახე ამ ყველაფერს და აგზავნიან, მაგრამ განხორციელების გზა არის, იმიტომ რომ სპეციალისტები არიან. კი, და ამიტომ მენტორები ეხმარებიან
ეხმარებიან, ასევე ინოვაციური მეწარმეობის მიმართულებით ყავს გამოცდილი მენტორი, რომელიც ეუბნება, რომ აი ნახე შენ იდეა გაქვს ტექნიკურად ეხმარება ერთი მენტორი თუ როგორ შეასრულოს ტექნიკურად, თუმცა ბიზნეს იდეის დამუშავების თვალსაზრისით ბიზნეს მენტორი ეხმარება, რომ დემო დღეზე მნიშვნელოვანი არ არის მარტო მოწყობილობა როგორ მუშაობს, მნიშვნელოვანი არის ვინ არის ამ იდეის მომხმარებელი. რეალურად ეს გათვლაც უნდა ქონდეს, გუნდს ძალიან კარგად გაკეთებული, რომ ეს ხედვაც წარმოუდგინოს, ასე ვთქვათ, ჟიურის იმისთვის, რომ შეძლონ, ასე ვთქვათ, იდეების შეფასება ჟიურის წევრებმა. ეხლა გისმენთ და მე მგონი მეორე ჯერ მოგვიწევს თქვენი მოწვევა, იმიტომ რომ გამარჯვებული მაინტერესებს. ვინ აღმოჩნდება და რას შექმნის ისეც, რომ ეს ჯილდოს დაინტერესა ძალიან, აი თუნდაც ელემენტარული დანადგარის შექმნის, ნუ მით უმეტეს პროგრამის, იმიტომ რომ ეს ჩემთვის საერთოდ ისეთი თემაა, რომელიც არ ვიცი რომ წამს მხოლოდ და მინახავს. შესაბამისად, იქნება შანსი რომ ადგილზე ნახოს რომელიღაცა ჩვენგან ძალიან მაგარი იქნება. დემო დღეზე გეპატეჟებით 6-ის ნახევარზე კვირას ყველა გუნდს ექნება საკუთარი იდეა შემუშავებული. და ფართო აუდიტორიის წინაშე შეუძლიათ რომ ასე ვთქვათ, მე ასევე მინდა რომ კერძო სექტორის წარმომადგენლებსაც ანუ ვინც მიიჩნევს რომ ტურიზმის ინდუსტრიაში და უნდა ამ შეხვედრაზე დაასწრება იმისთვის რომ მოისმინოს გარკვეულ პრობლემებზე გადაჭრის გზები ტექნოლოგიების გამოყენებით, ვიწვევთ ჩვენ ამ შეხვედრაზე, მობრძანდით, თუ თქვენთვის საინტერესო იდეები იქნება, წაიღეთ ამ გუნდთან ერთად, დატესტეთ, იმუშავეთ და შეიძლება ეს ყველაფერი რეალურად იმისთვის კეთდება, რომ გამარტივდეს გარკვეული პროცესები, ასე ვთქვათ, გავზარდოთ გარკვეული ფინანსური შემოსავლები კომპანიებისთვის, რაც შეეხება საჯარო სექტორს, საჯარო სექტორი ზუსტად იმას აკეთებს, რომ ხელი შეუწყოს კერძო სექტორს, ასე ვთქვათ, ტურიზმის უკეთებაში. და ამ საზოგადოებას მთლიანად მოგებული რჩება, იმიტომ რომ ნებისმიერი წარმატებულად განხორციელებული პროექტი, მით უმეტეს ტურიზმი, როდესაც იქედან თანხა მოდის აქ, უხეშად ალბათ ახლა, საბოლოო ჯამში ამის ნაწილი ბიუჯეტში მიდის და ბიუჯეტიდან დაუშვათ ნაწილდება იმ ასფალტში იქნება თუ წყალმომარაგებაში თუ ასე შემდეგ. შესაბამისად, ყველა ღებულობს აქედან ბენეფიტს. და იცით კიდე რა მაინტერესებს, ტექნოპარკს ძალიან კარგი და ჩვენთვის უკვე ნაცნობი გამომგონებელი ყავს, რომელსაც ჩვენ ვიცნობ და აღნიშნულ პროექტში ისევ იგივე ბავშვები არიან ჩართულები თუ ახალი სახეები არიან უფრო? ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ახალ ადამიანებს მივცეთ გარკვეული შესაძლებლობები, თუმცა რა თქმა უნდა არიან ახალგაზრდები, რომლებსაც ბევრ სხვა ჩვენს პროექტში მიუღიათ მონაწილეობა, ასევე სხვა ტექნოპარკების პროექტებში მიუღიათ მონაწილეობა. არ გვინდა იმის გამო, ასე ვთქვათ, დავაკლოთ ეს შესაძლებლობა, რომ სხვა პროექტებში საკმაოდ აქტიურები არიან. თუმცა ვცდილობთ, რომ აი რაღაც პროცენტულობა დავიცვათ იმ თვალსაზრისით, რომ ახალი მონაწილეები ამ რაღაცა მაჩვენებლით მაინც გვყავდეს, რომ ჩავრთოთ ამ სფეროში და აი თქვენ ბენეფიტებზე საუბრობდით და არ მინდა ამ გამომრჩეს ეს ნაწილი, გარდა იმისა, რომ მნიშვნელოვანი პროდუქტები იქმნება, აი ამ ახალგაზრდების, ამ ადამიანების, ამ 60 მონაწილესთვის 48 საათი არის ძალიან დიდი გამოცდილება. ანუ აი იმდენად დიდი, რომ შეიძლება გარკვეულ თვეებსაც გავუტოლოთ, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, უტარდებათ ტრენინგები და ვერქშოპები ამ hardware და software-ის მიმართულებით, რომ კარგად გაიგონ თუ რა, როგორ შეუძლიათ იდეის დამუშავება, რა შესაძლებლობები არსებობს დღეს სოფლიოში. ჩვენ ასევე მათ გავაცნობთ პროექტის დაწყებისას, ზოგადად Travel-Tech-ი რას მოიცავს, სოფლიოში როგორ ვითარდება ეს ყველაფერი, ამ გამოწვევებს ისინი ეცნობიან და იმდენად იზრდება ეს თვალსაწიერი ამ ახალგაზრდების, რომ საკმაოდ ასე ვთქვათ, დადებით დინამიკა აქვს. ის ვთქვათ, რომ 48 საათი რო გაქვს რაღაცისთვის 0-დან, ასე ვთქვათ, 100%-ამდე ისაყვანე, ამ დროს შენი ტვინის გამოცდა ხდება და ახალი გამოცდილების შეძენა რო შეიძლება 48 საათში თურმე აი არაფრიდან შექმნა რაღაცა და მიიღო შედეგი. ასე რომ ყველას წინასწარ დიდი მადლობა ამ 60 ადამიანს, ვინც ამ ყველაფერში იღებს მონაწილეობას, წარმატებებს გისურვებთ, სხვა დანარჩენებს, აი როგორც მე მაგალითად კვირას 6-ის ნახევარზე ტექნოპარკში გვექნება შანსი ვნახოთ 48 საათიანი ტვინის დუღილის შედეგი და იქნებ რაღაცა სასწაულს მოვესწროთ, უბრალოდ დახვით ან რომელიღაცა თქვენგანი იქ თუ მივა, აენთოს ამით და შემდეგ ჰაკათონში გამარჯვებული თუ არა, ნუ რაღაცა ისეთი პროექტით მოვიდეს, რომელიც მის ცხოვრებასაც, ჩვენს ცხოვრებასაც შეცვლის. ძალიან მადლობა გისურვებთ, რომ გესტუმრეთ. დღევანდელი ჩვენი რუბრიკის სტუმარი გახლავთ ადამიანი, რომლის ცხოვრება
თავიდან ბოლომდე წიგნებით, ცოდნით, ინტელექტუალური თამაშებით და ადამიანებთან ურთიერთობით არის აწყობილი. მრავალფეროვანი განათლება, სხვადასხვა სფეროში დაგროვილი გამოცდილება და მუდმივი სურვილი განვითარდეს. ამ ყველაფერმა საბოლოოდ მიიყვანა იმ საქმემდე, რომელსაც დღეს ყველაზე დიდი ენერგიით აკეთებს, მან შექმნა წიგნის მაღაზია, შემდეგ გამომცემლობა, რომელსაც უკვე 400-ზე მეტი წიგნი გამოსცა და საგანმანათლებლო სივრცე, რომელიც ასობით ბავშვის სიყვარულის ადგილი გახდა. დღეს ის არის პედაგოგი, ისტორიის მკვლევარი, ინტელექტუალი, თამაშების ჩემპიონი და მამა, რომლისთვისაც ოჯახი და სწავლებისადმი სიყვარული მისი ცხოვრების მთავარ აზრს ქმნის. დღევანდელი ჩემი სტუმარი გახლავთ ირაკლი ბაკურიძე, წიგნის კლუბის დამფუძნებელი და მასწავლებელი. ირაკლი, დიდი მადლობა რომ დამითმე დრო. აი ესეთი დატვირთული ხარ, ვიცი, ბავშვების სიყვარულში, სწავლებაში, განათლებაში და დღეს მე მინდა ჩემს მაყურებელს ირაკლი ბაკურიძე დავანახო, არა მხოლოდ როგორც ინტელექტუალი, პედაგოგი, არამედ დავანახო კადრს მიღმა როგორია, როგორ გაიარა მან ეს შემოქმედებითი გზა. თავისი ტკივილებით, სიხარულით, სიყვარულით, დავარდნით, წარმატებისკენ სვლით და რო არ იყო ეს ყველაფერი მარტივი მიუხედავად იმისა, თითქოს აი ეს მწვერვალზე ასვლის პროცესი მაყურებისთვის უმარტისმესად გამოიყურება. მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან, ბავშვობიდან. როგორ გარემოში გაიზარდე? აი ამ გადმოსახედიდან და რა მოგცა იმ გარემომ, რომელიც დღეს მოგყვება ეს ყველაფერი და შენ თავად უზიარებ ამ ყველაფერს ბავშვებს? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ისე დამახასიათე, ისე წარმადგინე, რომ ახლა უკვე რაღაც ხო მოდუნების უფლება რომ მოვდუნდე, ხო. ჩემს ბავშვობას რაც შეეხება, წყნარი ბავშვობა მქონდა და მქონდა დრო იმისთვის, რომ მეკეთებია, რასაც არ ვიცი, რასაც ჩემი მშობლები, ანუ ღრმა ბავშვობიდან რომ დავიწყოთ, აი მე რაღაც წერდი გუშინ საკუთარ თავზე და აი 3 წლის ასაკში დავიწყე კითხვა და აი იმ მომენტიდან უკვე ჩემთვის იმდენად სამაყო იყო ეს რომ კითხვა სწავლობდი თანდათან რომ აი მუდმივად მინდოდა რაღაც აი ამ კუთხით მეკეთებია, მეკითხა პატარა ასაკში საკმაოდ დიდი ლექსები სწავლობდი, ახლა საერთოდ ვეღარ ვსწავლობ ლექსებს. 3 წლის ასაკში თავად მხოლოდ ვერ შეძლებდი ამას. დიდი წვლილია მამის წვლილია, ვინ შეიტანა წვლილი ამ პროცესში? ძმები, რომლებმაც თავის დროზე კითხვა შემაყვარეს და აი ამ კუთხითაც ძალიან დამეხმარნენ და აი მე მუდმივად ჩემზე ესე იგი ბიძიებს მიუძღვის დიდი წვლილი. და დადიოდა აი ოჯახის სანათესავეში ეს მუდმივად მუსტირებდა რომ აი დიდი ქართული საბჭოთა ენციკლოპედია რომ იყო, იქ მიყვარდა ჩანართების კითხვა. აი აქ საუბარია 4-5 წლის ასაკში, აი იქ მცენარეებზე იყო, ცხოველებზე იყო და აი როგორ კითხულობდი აი 4 წელს მწვანე აი ამაზე მუდმივად იცინოდნენ, იმიტომ რომ მოკლედ მიყვარდა ეს ყველაფერი. ხო, ბავშვობაში მოკლედ ოჯახში ცხოვრობდით მე, დედა და მამა. ჩემი და ცხოვრობდა სწავლობდა ბებიასთან, ბათუმის ქობულეთში, აი ასე დაემთხვა როგორღაც და მე იქ გააგრძელა და ჩემს ბავშვობაში ყველაზე მეტად რაც მახსოვს არის სულ აი დამენატრებოდა მუდმივად. არის მონატრების განცდაში იყავ. კი და ისე განვითარდა შემდგომ რომ ანუ მთელი ცხოვრება რაღაც თვითონ დიპლომატები არიან, დიპლომატის მეუღლეა და სულ სადღაც ცხოვრობს და მთელი ცხოვრება ესე გვაქვს რომ აი ერთმანეთი გვენატრება და ეს რაღაც კიდე უფრო ქმნის, არ ვიცი, რაღაც ჩვენს დაძმობას კიდე უფრო ძლიერს ხდის ალბათ. აი ჩემი ბავშვობიდან რაღაცები რაც შეიძლება რომ მუდმივად გამახსენდეს არის ეს რომ აი ჩემი და რომელიც ცოტა მოშორებით ცხოვრობდა ჩემი ცხოვრება რომელიც წიგნებთან იყო ძალიან დაკავშირებული, ძალიან მიყვარდა და წყნარი ოჯახი, რომელიც 90-იან წლებში მოგვიწია ცხოვრება ყველას და მიუხედავად იმ დიდი რაღაც კატაკლიზმებისა და იმ ამბებისა, რაც ჩვენს ირგვლივ ქუჩაში ხდებოდა, საკმაოდ მშვიდ გარემოში გავიზარდე. თუმცა შემდგომ იყო უკვე თინეიჯერობის წლები, 5 სხვადასხვა სკოლა მაქვს ბათუმში გამოცვლილი, ბოლოს ინგლისში, მე 6-ში, ხო. რატომ ირაკლი? აი არ ვიცი, სხვადასხვა ზოგჯერ იყო რომ
შენი ნებით იყო თუ ოჯახის სწავლების უცხო ენის სწავლის გამო შემდგომი ანუ მოკლედ ხო იცით აი რაღაც აი ბობოქარი წლები აქვს ყველა ადამიანს აი თინეიჯერობის წლები და მეც მქონდა ეს ანუ ხასიათიდან გამომდინარე ოჯახის წევრებმა გადაწყვიტა მოდი ირაკლი მეორე სკოლაში გადავიყვანოთ შემდეგ მესამეში მეოთხეში და ესე მოყვებოდა ოჯახის წევრები ანუ ითვალისწინებდნენ ირაკლის სურს ალბათ იმიტომ რომ იყო კომპეტენტური მე ვითვალისწინებდი მათ აი ასეთ მტკიცე გადაწყვეტილებას მაგრამ ეს რაღაც არ ყოფილა რაღაც კონფლიქტის საბაბი ჩვენს ოჯახში საბოლოოდ სასულიერო გიმნაზიაში ამოვყავი თავი სადაც ძალიან ბედნიერი ვარ რომ რომელ კლასში ამოვყავი თავი იმიტომ რომ ძალიან მერვე კლასიდან გადავედი და მან დავამთავრე შეიძლება ანუ ხო ბოლოს უკვე ინგლისში წავედი სასწავლებლად მაგრამ საბოლოოდ ბოლომდე სასულიერო გიმნაზიაში პირველი გამოშვება ვარ სასულიერო გიმნაზიის ჩვენი ბათუმის და ძალიან კარგი წლები მაკავშირებს და ძალიან აი საუკეთესო მოგონებები. აი სკოლის გამოსვლასთან დაკავშირებით მინდა აი ამ თემას ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვესმის, აი ეხლა მშობლებს, რომ აი არ მინდა ჩემ შვილს სკოლა გამოვაცნო, იმიტომ რომ აი ბავშვები, რომლებიც პირველი კლასიდან ერთად არიან მეგობრები, იქნებიან, შემდეგ ეს ყველაფერი გაახსენდებათ, აი შენი გამოსვლებიდან გამომდინარე დაკარგე რამე ამით თუ პირიქით უფრო მეტი ინფორმაცია შეიძლება და უფრო მეტი ადამიანი ალბათ ფსიქოტიპს გააჩნია ამ შემთხვევაში როგორ ბავშვზე გვაქვს საუბარი ჩემ შემთხვევაში აი ძალიან მაგარი გადაწყვეტილებები იყო რატომ აი შემიძლია ვთქვა რომ 82-იანი ვინც არის 1982-ში დაბადებული მთელი ქალაქი ჩემი კლასელია და ანუ ხო აი იმდენად დიდი სანაცნობო სამეგობრო გამიჩინა ყველა მე პირადად არ მქონდა ეს პრობლემები ახალ სკოლაში გადავედი იქ რაღაც პირველივე ჩხუბით არიწყებოდა ანუ მუდმივად სადაც გადავდიოდი აი ძალიან კარგად მიდიოდა ჩემთვის და რო ვთქვა რომ აი რაღაც კონტაქტზე ორიენტირებული ადამიანი ვარ მეთქი არ არის აი მარტოობა ძალიან მიყვარს რაღაც ესეთი ყუდრო გარემოც ძალიან მიყვარს მაგრამ აი ამ ახალ ბავშვებს იდეალურად ვერ გებოდი და წარმოიდგინეთ დაახლოებით 200-ზე მეტი კლასელი მყავდა აი მე ბედნიერი კაცი ყოფილიყარში ნახევარი ბათუმი ჩემი კლასელია მართლა ჩემი მეუღლე ბათუმში რო გადმოვედი საცხოვრებლად გიჟდებოდა ანუ ქუჩაში დავდიოდი ყოველ მეორეს გამარჯობა რაღაც ვესწავლე მეცამ 7 ბავშვობა მქონდაო აღნიშნე მაგრამ შენ თავად როგორი იყავი მე ოჯახურ გარემოს გულისხმობ რომ მაგრამ თავად შენ 7 ბავშვი არ ჩანხარო. ვერ ვიყავი, ბოლომდე 7 ბავშვი ხო. აი იმ სკოლების გამოცვლაში რაღაც ისეთი წერია, რომ რაღაც მაგრამ აი 200-ზე მეტი ბავშვი, ოდესაც შენი მეგობარი იყო და გაიცანე, ესე იგი ისეთი თვისებები ქონდა, რომ ამათ ქონდათ სურვილი, რომ ირაკლისთან ემეგობრა და პლუს ამას ალბათ წიგნის სიყვარულსაც უზიარებდი თითოეულ მეგობრს. იცი რა, სწავლაზე ვარს არ ვამბობდი იმის პარალელურად, რომ რაღაც აი სხვა ანუ სკოლის გარეთ ცხოვრებაც მქონდა. უпроцент სწავლაზე არა. მე არ ვიცი ხა მე პედაგოგი ვარ და მუდმივად ამაზე უნდა გავაკეთო აქცენტი, რამდენად მნიშვნელოვანია სწავლა. თუმცა ჩემთვის ყველაზე მთავარი მაინც წიგნი იყო. აი ხატრულ ლიტერატურას გულისხმობ ამ შემთხვევაში და მთელი ცხოვრება აი მე-6 კლასიდან მე-11-ში ჩასვლით თუ გახსოვთ, მქონდა გეომეტრიის ესეთი დიდი სახელმძღვანელო 4-5 წლის განმავლობაში ერთი და იგივე წიგნი. რა დაგვავიწყებს მაგას? იმის უკან იმალებოდა ნებისმიერი წიგნი. ანუ დედაჩემი რომ შემოიხედავდა ოთახში, გეომეტრიას მეცადინეობდი, მაგრამ იმის უკან სხვა წიგნი იდო მუდმივად და იმ სხვა წიგნს ვკითხულობდი. ჩემი საძინებლის უკანა მხარეს კერძო სახლში ვცხოვრობდი ბავშვობიდან და ახლაც ვან ცხოვრობ, მეზობელი, რომელიც დედაჩემს ყოველდღიურად ურეკავდა გუშწუხელ ირაკლისთან 4 საათამდე შუქი ენთო. ეს არ არის ის დრო, როდესაც სანთელი ენთო თუ სინათლე? არა, ხო, რაღაც პერიოდები აი აღარ მახსოვს. ჟუტავი სანთლის შუქზეც კი ახერხებდი ამ ყველაფრის კითხვას. კი, ახერხებდი და ეს ის პერიოდები იყო, როდესაც ინტერნეტი ხო არ იყო რაღაც ტელეფონში ვერ იქნებოდა, ნუ შეიძლება გესაუბრა ვიღაცასთან სახლის ხაზის ტელეფონით, მაგრამ ეს შუქის ანთება სიბნელეშიც შესაძლებელი იყო. შუქი თუ ენთო, ესე იგი ვკითხულობ და იწყებოდა შემდგომ საქმის გარჩევები, რატომ კითხულობ და აღარ დილით ვერ გაიღვიძებ სკოლაში გამომდინებელი. ანუ პირიქით გეჩხუბებოდა მშობლები, რატო კითხულობ ირაკლი ამდენს და ღამე არ გძინავს. თუმცა აი ის იყო ამ ყველაფრის მინუსი, რომ შეიძლება ანუ აი იმ კითხვის გამო სწავლას ცოტა ვაკლებდი ხშირად ხელს. კი, მაგრამ ეხლა აი აქედან გადმოსახედიდან რომ ჩანს რომ არაფერი შეცდომა არ დაგიშვია გარდა იმისა რომ კითხულობდი და შეიძლება იქ ვერ ამოგეკითხა ის, მაგრამ იმხელა მასალის მზიარებელი იყავი რომ
გადაწონა ამ ყველაფერმა სასიკეთოდ და ინტელექტუალი ადამიანი ბრძანდები. წახვედი ინგლისში, იქ კიდევ ალბათ ახალი სანაცნობო წრე, ახალი სიტუაცია, მაგრამ მაინც სხვა მენტალიტეტი. როგორ შეეგუე იქაურობას? კიდე რა მინდა იცი თქვა ერთი მონაკვეთი აი ბავშვობის ბათუმის ცხოვრებიდან იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი 93-14 წლები ძალიან მნიშვნელოვანი წლებია საქართველოს ისტორიაში, მოგეხსენებათ, აი თბილისი დანგრეული, ნახევარი საქართველო დანგრეული, ბათუმშიც იგრძნობა ეს ყველაფერი და მე რაღაც ერთი სემესტრით ქობულეთში გადამიყვანეს სკოლაში, რადგან ასე საჭირო დარჩა და ბათუმთან რაღაც კავშირი გამიწყდა, მაგრამ ამ დროს ჩემს ცხოვრებაში გამოჩნდა ნათია ქორიძის სტუდია მონპარნასი, რომელმაც არ ვიცი, ჩემს ცხოვრებაში მართლა გარდამტეხი როლი ითამაშა, იმიტომ რომ აი ეს არაფორმალური განათლება მე ახლაც ჩემს მოსწავლეებს ხშირად ვეუბნები ამას, რომ ჩემს ცხოვრებას სრულიად შეცვალა და სხვა რელსებზე გადაიყვანა იმ სტუდიამ. იქ მიღებულმა არაფორმალურმა განათლებამ და აი ბევრ სხვადასხვა კუთხით რაღაც ინფორმაციის მიღებამ იმდენი ინტერესის სფერო გამიჩინა მე ცხოვრებაში, რომ აი დღემდე აი ამ ყველაფერს მივყვები და ეს ყველაფერი მაინტერესებს და ჩემი პიროვნების შექმნაში ძალიან დიდი როლი. ანუ პირველი ეტაპი რომ საკუთარი თავში ამოგეცნო რაღაცები იყო ამ სტუდიაში. კი, ის იყო რუხ გარემოში, რუხ ქვეყანაში, აი უნათლესი წერტილი. მარტო არ ვიყავი იქ იყვნენ აი ჩემი თაობის ბათუმელები, რომლებთანაც დღემდე უმრავლესობასთან მეგობრობ და ეს იყო, არ ვიცი, რაღაც საოცარი ადგილი ჩვენს ქალაქში, იმ დროს, როდესაც ყველაფერი, არ ვიცი, ცხოვრება ქუჩაში იკეთდება. აი რაოდენ მნიშვნელოვანია პედაგოგი გადასცემდეს სწორად თავის მოსწავლეებს აი ამ ცოდნას, რომ შემდეგ აი ამ ასაკიდან გამომდინარე, აი ესე ტკბილად მოიხსენიებდეს პედაგოგს. წავედით ინგლისში. წავედით ინგლისში წავედი 1997 წლის ბოლოს, ეს ჩვენთან მართლა ერთი თვის წინ ჩემი შვილი იყო, 13 წლის გახდა და ერთი კვირით რაღაც სასწავლო პროგრამით ინგლისში და აი ახლა მაგაზე არა უხერხული საუბარი რაღაც თანხას რო ვატანდით, ახლა რამდენი თანხაც გავატანეთ სახარჯოდ, ის მე მაშინ წავიღე 6 თვის სამყოფად, იმიტომ რომ ანუ ჩვენთვის ის უდიდესი ფული იყო, აი საქართველოში მინისტრის ხელფასი ამ დროს 280 ლარი იყო წარმოედგინეთ და იქ ყველა ახერხებდა წასვლას საზღვარგარეთ. რა თქმა უნდა, ერთი სენდვიჩი ლონდონში, როდესაც ჩავდიოდი 40 ლარი ღირდა, წარმოედგინეთ, ერთი პატარა სენდვიჩი. არ იყო მარტივი, თუმცა ამაზე არ წუწუნებ, მე მქონდა იმის ფუფუნება, რომ წავსულიყავი და მე სწავლა ინგლისში, რაც არ ვიცი, მართლა უდიდესი ფუფუნება იყო. საოცარი პერიოდი გავატარე, საერთოდ დავდიოდით, რა თქმა უნდა, ეს ის დრო, როდესაც ნამყოფი ვარ ამ დროს თურქეთში უამრავჯერ და რუსეთში, ხომ? და უცებ ევროპაში მოვხდით, ან როგორ ევროპაში, ხომ? აი არ ვიცი, აი ცივილიზაციის ერთ-ერთი თანამედროვე ცივილიზაციის აკვანში, ხომ? და არ ვიცი, იქ კიდევ ერთი ირაკლი დაიბადა და გაიზარდა, შეიძლება ითქვას. ერთმანეთს რომ ვეძებდით, მოკლედ, მთელ ქალაქში, ბორნმუთში ვცხოვრობდი, ქალაქში, ძირითადი პერიოდი და ვიყავით 3 ქართველი, დღემდე მეგობრები ვართ ერთმანეთის. 3 მუშკეტერი. კი, მე ვიყავი ბათუმელი, შემდგომ ერთი ჩემი მეგობარი გიორგი ფანგანი, რომელიც შემდგომ ბათუმელი გახდა იმ პერიოდში, მე მისი მამა ბათუმში მუშაობდა და რაღაც რამდენიმე თვე იქ ერთად ვიყავით. მე ისინი წავედნენ დავრჩი მარტო შევიძინე მთელი მსოფლიოდან უამრავი მეგობარი. ეს აი ესეც კიდევ ერთი, არ ვიცი, სიმდიდრე ჩემი, რომელიც და ძალიან დიდი გამოცდილება. ადაპტაცია როგორ მოახერხე, იმიტომ რომ ჩვენთან მაინც სხვა წესჩვეულებებია, სხვა მიდგომაა პედაგოგების მხრიდან. ეხლა იქ უკვე ლექტორები, სტუდენტი, აი ეს დამოკიდებულება, აი ეს საფრთხოვანება მინდა რომ გაგვიზია, რომ აი მაშინდელ წლებში როგორი იყო ამ გადმოსახედიდან. აი მაშინდელი წლების გამოცდილებას მე ვთვლი რომ არ ვიცი რამდენად წარმატებით, მაგრამ ვცდილობ რომ ახლა ჩემთან გადმოვიდა, მე როდესაც ვარ პედაგოგი, აი ის საზღვრების მოშლა მასწავლებელს და მოსწავლეს შორის პედაგოგს. და ამ დროს ოქროს შუალედის დაჭერა ყველაზე რთულია ალბათ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბავშვები, ყველა ბავშვი არ ვიცი, ყველა ბავშვი არის უდიდესი ნათელი და არ ვიცი ძალიან კარგი თვისებები, მაგრამ მაინც ბავშვები არიან და შეიძლება იქ ზღრის გავლება მათ აი რაღაც არ ვიცი
არაკორექტულობაში რომ არ გადაუვიდეთ, აი ეს უნდა შეეძლოს პედაგოგს, რომ დაიჭიროს, რომ სადღაც ზღვარი იყოს გავლებული, აი მეგობრობის მიუხედავად, ერთმანეთთან მეგობრობის მიუხედავად, აი ეს რაღაც მცირე ზღვარი უნდა იყოს, რაღაც უხილავი ბარიერი, რომელიც რაღაც არ უნდა მისცეს თავის უფლება არც პედაგოგმა და არც ბავშვმა, რომ ეს დაარღვიონ, მაგრამ ამავე დროს უნდა იყვნენ ერთმანეთის მეგობრები და აი იქ ბრიტანეთში ამ ყველაფერს პედაგოგებს ასწავლიან. გარდა იმისა, რომ უმაღლეს სასწავლებლებს ამთავრებენ ეს პედაგოგები, ისინი ძალიან ბევრ ტრენინგს გადიან, რაღაც ფსიქოლოგიურ მომზადებას, როგორ უნდა შევიდნენ. კარგი, პირველი შოკი რა იყო ბრიტანეთში, მაგალითად პედაგოგის მხრიდან და შენი გაოცება? პედაგოგის მხრიდან აი ხო, ეხლა აი არ მეფიქრია ამაზე, არ მახსოვს რა იყო პედაგოგის მხრიდან, მაგრამ ის რომ ის პედაგოგთა შეება გაიგივე და შემოვიდა, არავინ უნდა ამდგარიყო ფეხზე, ვთქვათ. დაჯდა იგივე სკამზე, რომელზეც მე ვიჯექი, მე გვერდით მომიჯდა და აი ეს იყო იმდენად არაფორმალური, ანუ ჩვენთან მოგეხსენებათ აი რაღაც საბჭოთა კავშირის ნარჩენები ვიყავით იმ დროს და შემოვიდა და მასწავლე ფეხზე უნდა წამომდგარიყავით, გავსუსულიყავით. იცი ირაკლი, მე დღემდე ფეხზე ვდგები, ეს იმდენად მაქვს გამჯდარი. მე ჩემს მოსწავლეს რაღაცას როდესაც ყვებიან, ვეხვეწე ფეხზე არადგეთ ისე მოყევით თქო, ანუ არაფორმალური მინდა იყოს ეს ყველაფერი რაღაც სტანდარტების მიღმა მინდა იყოს და გვერდით მომიჯდა, არ ქონდა იმ მასწავლებელს რაღაცის განსაკუთრებული ადგილი იქ დაფასთან. უბრალოდ ისეთ ადგილას დებოდა, რომ ყველას კონტაქტი გქონოდა, ხო? და აი ეს იყო მართლა საოცრება, იმიტომ რომ ესეთი რამები ფილმებში მქონდა მანამდე მხოლოდ. იცი ხა რო გისმენ, ხო, აი ესეთი აზრი გამოვიტანე, რომ ანუ ეგო გადაწეული აქვს მეორე პლანზე და ცოდნა უფრო წამოწეული აქვს, იმიტომ რომ როდესაც შეგიდა რომ თავარი იყო იდგე, განსხვავებულ სკამზე იჯდე, აქ მაინც ეგოს პრინციპია და რაღაცა მაინც კომპლექსებთან ასოცირდება და ის რომ თუნდაც გვერდზე მივიჯდე, აი მაგალითად 50 სტუდენტს, მაგრამ ისეთი რამ გაუზიარო, რაც მთელი ცხოვრება დაამახსოვრდება, აი ეს არის ნიჭი, რომელიც უნდა კონდეს ნამდვილ პედაგოგს. მას პედაგოგი ავტორიტეტი არ უნდა მოიპოვოს ჯოხით. პედაგოგმა არ უნდა მოიპოვოს რაღაც აი ხმის აწევით, სიმკად. ავტორიტეტის მოპოვება პირველ რიგში ალბათ შენს დამოკიდებულებაშია ბავშვებთან, მოსწავლეებთან და მეგობრობაში და შენს განათლებაში. ანუ ბავშვი როდესაც ხედავს, რომ რასაც ესაუბრები ის საფუძვლიანად იცი, არ ვიცი, აი თავისთავად ხდება შემდეგ ყველაფერი. აი არ ვიცი, ძალიან ეხლა არის შემიძლია რო არ ვისაუბრო შენ სიყვარულზე, ოჯახზე, მეორე ნახევარზე, იმიტომ რომ იმდენად ორივე ერთსფეროში ხართ. შეუძლებელია ირაკლი მარის გარეშე და მარი ირაკლის გარეშე. იმიტომ რომ თქვენ ერთად უტოვებთ თაობას, იმ დიდ შემოქმედებას, იმ 400 წიგს, იმ გამომცემლობას, იმ ბავშვების აღზრდის მეთოდიკას, რაც თქვენ ოჯახმა გადაეცით და გადასცემთ. მოდი ვისაუბროთ ოჯახზეც. ხო, ჩემი ოჯახი, აი რაც თქვი, ჩვენ ყველაფერს ერთად ვართ ყველა სფეროში, რატომ? იმიტომ არა რომ ასე იყო თავიდანვე. ჩვენ როდესაც ერთმანეთს სად გაიცანით ერთმანეთს? ჩვენ გავცანთ რა თქმა უნდა ინტელექტუალურ თამაშებზე. ეს კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა, არ უნდა გამოგცეს რა, სად, როდის. კი. ზოგადად ყველაფერი ინტელექტუალი, ყველანაირი ინტელექტუალი თამაში ჩვენ ცხოვრების უდიდესი, არ ვიცი, უდიდესი ნაწილი აქვს დათმობილი. მე ახალ ჩამოსული ვიყავი საქართველოში, არ ვცხოვრობდი მანამდე, ეს რუსეთ-საქართველოს ომიდან მოკლე ძალიან მალე მოხდა. თბილისში განვაახლეს რასადროდის სიარული და ერთ-ერთ პირველ მისვლაზე გვერდით მომიჯდა გოგონა, რაღაც საერთოდ სრულიად არასტანდარტული გოგო. არ ვიცი, თავი ქონდა მაშინ, თმა ქონდა გადაპარსული და არ ვიცი, ძალიან არასტანდარტულად გამოიყურებოდა, რომელმაც პირწმინდად დამამარცხა მაშინ, ანუ ეს ინდივიდუალური თამაში. ხო, ჩახმარია. იმიტომ რომ მე როგორც აღმოჩნდა, პირველივე შეხვედრაზე ერთმანეთი მოგვეწონა, რომ რაც ძალიან მალე გადაიზარდა სიყვარულში და 1 წლის თავზე ჩვენ დავქორწინდით, გაცნობიდან 1 წლის თავზე. ერთი კითხვა მინდა დაგისვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თითქოს ჩვენს ბავშვობაში, ჩვენს თაობაში, ან ჩვენი მშობლების თაობაში სიყვარული არ იყო ისეთი გაუფასურებული, როგორც სამწუხაროდ დღევანდელ სიტუაციაშია.
მინდა გაუზიარო მაყურებელს ზუსტად ის გრძნობა, რომელზეც დგას დღეს შენი ოჯახი და არა მარტო ოჯახი, რომელიც საქმესაც ერთად აკეთებს და ძალიან მყარია. რა უნდა იცოდეს ამ ახალგაზრდობამ, რა უნდა დაინახოს მეორე ადამიანში, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია შემდეგ წლების განმავლობაში, რომ ერთმანეთს სიყვარულით მიუძღვნან საკუთარი თავები. იცი რა, ჩემთვის მარი არის მუდმივად საინტერესო. მუდმივად ორიენტირებული საკუთარი თავის გაუმჯობესებაზე, მუდმივად ორიენტირებული რაღაც ახლის კეთებაზე და ამ ყველაფერი, ანუ ეს არის ადამიან მეორე ნახევარი რომ იყოს შენთვის საინტერესო მუდმივად რაღაც ახალი აღმოსაჩენი, ეს არის, არ ვიცი, ჩემთვის ქვაკუთხედი, აი ამ ყველაფრის ძალიან მნიშვნელოვანია. და გრძნობა, რომლის გამოხატვა შეუძლია, იმიტომ რომ სიყვარული ადამიანებს რაღაც უბრალოდ გონიათ, აი მე კარგად გრძნობ და თავს და მორჩა ახალგაზრდებზე მაქვს საუბარი. რაც ხშირ შემთხვევაში ძალიან მალე ქრება, შეიძლება მუდმივად ესე კარგად რაღაც კომფორტულად ვნება შეიძლება წავიდეს, მაგრამ აი ეს ყველაფერი ერთად რაღაც ერთგვარი ბუკეტი უნდა იყოს შექმნილი, იმიტომ რომ ვნებას თავისი ადგილი უნდა ჰქონდეს, პიროვნულ ურთიერთობებს თავისი ადგილი უნდა გქონდეთ, ჩვენ ბევრი რამე გვაკავშირებს, აი ძალიან ბევრი რამე. საქმიანობა გასაგებია, მაგრამ აი საქმიანობის გარეშე, როდესაც მარტო ვართ, არ გველევა სასაუბრო, ესმით, არ გველევა რაღაც აღმოსაჩენი ერთმანეთში. რამდენი წელი ერთად ცხოვრობთ? უკვე 15 თითქოს. 15 წლის განმავლობაში თქვენ სასაუბრო არ გელევათ. აი ეს არის მთავარი ფაქტორი, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ მოგვისმენია, რომ აი დავიღალე, არაფერი საინტერესო აღარ ხდება. ცხოვრება ერთი და იგივეა. იცი რა, ალბათ აქაც უნდა იყოს ის მომენტი დასაფასებელი, რომ შენც ისეთი ადამიანი ხარ, რომ ამ ყველაფერს ხედავ. ორი ერთნაირად მოაზროვნე ადამიანი უნდა შეხვდეს. ნუ ეხლა მე არ ვფიქრობ, რომ მე მაგალითად ვაშლი რომ მომწონს, იმასაც ვაშლი უნდა მოწონდეს, მაგრამ შეიძლება ნახე როგორი რაღაცა ინდივიდუალური გამოხატულება იყოს ყველაფრის, მაგრამ მიზანი ერთი იყოს. ლიტერატურაში და კინოშიც კი განსხვავება, რაც ძალიან ხშირად რასაც ვეკვეთებით, განსხვავებული გემოვნება გვაქვს ერთმანეთისგან. უბრალოდ მე აი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არასდროს მოხდება, რომ გათენდება ისეთი დღე, როდესაც ერთმანეთისთვის სათქმელი არაფერი გვექნება. რაღაც ახალი არაფერი გვექნება, სათქმელი რაღაც გარდა რაღაც ოჯახური დეტალებისა და რაღაც ყოველდღიურობისა ან ბავშვებზე ანუ მუდმივად რაღაც ახალი არ გვექნება ერთმანეთში. ეგეთი დღე რომ გათენდეს, ეს იქნება, არ ვიცი, კატასტროფა, იმიტომ რომ ჩვენ მე-15 წელია მუდმივად, როგორც თქვი, რაღაც ახალს პოულობთ ერთმანეთში. ჩვენ ერთმანეთი რომ გავიცანით, ორივე ვიყავით იურისტები, შეიძლება ითქვას. მარი იყო, ხო, ჰქონდა მაგისტრი იურისტი, მუშაობდა ამ კუთხით, მე საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი, ასპირანტურა დამთავრე, მოკლედ ამ კუთხით, მაგრამ ერთმანეთი რომ გავიცანით და ერთმანეთის რაღაც ინტერესების შესახებ გავიგეთ, ლეა როგორც კი ჩვენი შვილი როგორც კი დაიბადა, თვენახევრის იყო თბილისში ვცხოვრობდით, რაღაც სტანდარტული ცხოვრებით, დილით გაიღვიძე წადი სამსახურში, საღამოს მოდი, ეს ბავშვის დაბადება იყო რაღაც ცალკე საოცრება. ეს მნიშვნელოვანი ფაქტია, ბოდიში გაწყვეტინებ, თბილისში რო ცხოვრობდით, თქვენ არ იყავით მაშინ ბათუმში და მიიღეთ გადაწყვეტილება, როდესაც ერთი თვის იყო ლია დაბრუნებული ყავით? თბილისში ვცხოვრობდით, როგორც გითხარით, ბავშვით თვენახევრის და იმისთვის რომ სადღაც პარკში წავსულიყავით ბავშვთან ერთად, ამისთვის ტრანსპორტით უნდა გვევლოს დაახლოებით 20 წუთი, რომ პარკამდე მივსულიყავით, იქ გადმოგვეყო, არ ვიცი, სარწეველა, რაღაც ბავშვი გაგვესეინებია და აი, არ ვიცი, ძალიან რუტინულ ცხოვრებაში ვიყავით. მართალია თვენახევარი იყო ეს ბავშვთან ერთად, მაგრამ ყოველ წუთს ვფიქრობდით იმაზე, რომ რაღაც უნდა შეიცვალოს და ჩვენ როდესაც ერთმანეთი გავიცანით, ძალიან მალე ვქონდა იმას საუბარი, თუ როგორ გვინდოდა ორივეს რომ გქონოდა წიგნის მაღაზია. ეს გასაგები იყო რაღაც იმდენად მდიდრები არ ვიყავით, რომ ეს წიგნის მაღაზია უბრალოდ სიამოვნებისთვის გაგეხსნა და ხო, ცხოვრება ცალკე, ანუ რაღაც სხვა შემოსავალი ცალკე ჰქონდა. ეს უნდა ყოფილიყო რაღაც საქმე, რომელიც ასევე გვაცხოვრებდა, ხო? დანაზოგები არსებობდა და უცებ
ერთი დღე იყო იანვრის ნათლიღების პერიოდი იყო, როდესაც გამოვაცხადეთ, რომ ჩვენ ბათუმში ვბრუნდებოდით და ყველასთვის, განსაკუთრებით სამეგობროსთვის იყო შოკი, მართლა შოკი იყო, იმიტომ რომ საერთოდ იცოდნენ, რომ მე ბათუმელი ვიყავი, მარი თბილისელია, მე ბათუმელი ვიყავი და იცოდნენ, რომ მშობლები აქ იყვნენ, მაგრამ აი ასე უცებ ადგე და სადღაც წახვიდე, და ასე უცებ ადექით და დაბრუნდი ბათუმში. კი. ვიშოვეთ მძღოლი, რომელსაც დიდი მანქანა ყავდა, რომელშიც ჩვენ მთელ ბარგი ბარხანას ჩავატევდით, წიგნებს ცალკე გავგზავნიდით, მოკლედ და ჩამოვედით ჩემი მაღაზია რამდენ ხანში გახსენით წიგნის? ჩამოსვლიდან 5 თვეში, ვეძებეთ, საკმაოდ ხანი ვეძებეთ ადგილის, და ბოლოს მივაგენით არ ვიცი, საოცარ ადგილს დღემდე აი ემოციის გარეშე შეუძლებელია ამ ყველაფერზე საუბარი, იმიტომ რომ 2013 წლის ივნისში უკვე მაღაზიის პრეზენტაცია შედგა, ძალიან ბევრი სტუმარი ყავდა და ყველანი იყვნენ აღფრთოვანებულები, იმიტომ რომ ეს იყო პირველი რაღაც და ერთ-ერთი სტუმარი მე ვიყავი, რომელიც შემოვიდა ამ წიგნის მაღაზიაში, იყო გაოცებული, დამხვდით შენ და მარი და შემირჩიეთ ისეთი წიგნი, რომ ძალიან ხშირად მოვდიოდი შემდეგ და ვყიდულობდი წიგნებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, იმიტომ რომ ხშირად აი ესე რომ შეხვალ ეკითხები ადამიანს რაღაც შეიძლება ისეთ განწყობაზე ხარ, რომ აი ესეთი ჟანრის წიგნი მინდა, რომელს მირჩევთ და შეიძლება შენ სულთან ახლოს არ იყოს ის ყველაფერი, რასაც წაიკითხავ, მაგრამ თქვენ შემთხვევაში რა წიგნიც კი გირჩევიათ, უფრო მეტად იზიდავდა ადამიანს, რომ კიდევ უფრო მეტად წაიკითხა ეს წიგნი და არის მნიშვნელოვანი ამ ენერგიების გადაცემა. ეხლა არ შემიძლია რო არ აღნიშნო, როგორც მამა შენი გადმოსახედიდან ძალიან რთულია ეს ყველაფერი აღწერო, მაგრამ მინდა რომ გაუზიარო მაყურებელსაც, როგორც მამასაც ძალიან დიდი პასუხისგებლობა რო გაქვს და ეს არის შენი ცხოვრების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი. კი, მამობა, ჩემი ეს რამდენიმე ირაკლი არსებობს და აი მთავარი ირაკლი არის მამა ირაკლი, იმიტომ რომ ეს ჩემი მამობა და ჩემი შვილებთან დამოკიდებულება უკეთესი ადამიანი გამხადა გაცილებით, იმიტომ რომ ერთია იყო რაღაც საქმის პროფესიონალი, აკეთებდა რაღაც სხვადასხვა საქმეებს, იყო პედაგოგი, რომელიც არ ვიცი, აი პედაგოგობა და ბავშვების, აი ამ ბავშვების თაობების სიყვარული, არ ვიცი, მე მასაზრდოებ შეიძლება ითქვას და ყველანაირ ძალას მაძლევს, მაგრამ აი ეს მამობა იმდენად რაღაც ინტიმური, იმდენად აი არ ვიცი, პასუხისმგებლობით სავსე, ჩემთვის აი არ ვიცი, მე მამობამდე არ ვიცი როგორი ადამიანი ვიყავი, მაგრამ აი რა შემდეგ რაც ორჯერ მამა გავხდი, არ ვიცი საერთოდ სხვა სიმაღლეებზე ავედი. უდიდესი, არ ვიცი, კეთილშობილური საქმეა ზრდიდე შვილებს და ზრდიდე ისე რომ თან რაღაც ზედმეტად არ ერეოდე მათ ცხოვრებაში, მაქსიმალურად თავისუფლებას არ უზღუდავდე, თუმცა აი რაღაც მუდმივად თვალი გეჭიროს, აი ალბათ არ ვიცი ნახავს ამას და ჩემი შვილი როდესაც პირველად მუსიკალურ სასწავლებელში მიდიოდა, მან მარტო აპირებდა წასვლას პირველი ერთი კვირა დაახლოებით 50 მეტრის მოშორებით უკან მიუსდევდი ჩუმად. ყოველ დღე და აი ასეთი დეტალებისგან შედგება მშობლობა ალბათ რა, რომ აი არ დავენახე მას რომ უკან მიუყვებოდი, მაგრამ სადღაც იქ ფარად იყო გადაფარებული, ოღონდ ამ ყველაფერს მუდმივად არ უნდა ხედავდეს, ეს ისე უნდა ერეოდე შენი შვილის ცხოვრებაში, ალბათ, არ ვიცი, ეს ჩემი დამოკიდებულება. თან ორი ქალიშვილი ყავს. კი, ორი ქალიშვილი მყავს, რომლებიც ანუ რაღაც ის არ უნდა შედიოდე მათ საზღვრებში, რაღაც არ უნდა არღვევდე იმ არ ვიცი, ბავშვებს, რაც აქვთ საკუთარი, აი საკუთარი სამყარო აქვთ და იმ სამყაროში უნდა არსებობდე მუდმივად, მაგრამ არ უნდა უყვებდე იმ სამყაროს საზღვრებს. ეს არ არის მარტივი, ეს არის მუდმივად უნდა ფიქრობდე ამაზე და ამაზე, ანუ ეს რაღაც დაწერილი არ შეიძლება იყოს, ეს წესები არ შეიძლება. უამრავი წიგნი არსებობს, აი სპოკით დაწყებული, არ ვიცი, უამრავი, რომლებიც მოგვითხრობენ როგორი უნდა იყო მშობელი, მაგრამ ეს არავის ეცოდინება. ეს არის ყოველთვის რაღაც ინდივიდუალური, ყოველი მშობელი და შვილის ურთიერთობა არის განსხვავებული, განსაკუთრებული და მე არ ვიცი, ვთვლი რომ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მაქსიმუმს ვაკეთებ იმისთვის, რომ ჩემი შვილები კარგ ადამიანებად გაიზარდნონ, კარგ მოქალაქეებად და
თავისუფლად აზროვნება შეეძლოთ. ეს მნიშვნელოვანია. ირაკლი, იმდენად საინტერესო ადამიანი ხარ. ჩვენ რო დავждეთ ახლა აქ, ალბათ, რა ვიცი, საღამომდე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ არა მარტო შენი მოსწავლეები გისმენენ ესე კაპაციტეტებით, არამედ ჩვენ თითოეული ადამიანი გადამდებია ეს ინტელექტი, ეს ენერგია და რაც უფრო საინტერესო ადამიანი, მით უფრო იძირები ამ მორევში, რომ პირიქით უფრო და უფრო მეტი სიახლე გაიგო, უფრო და უფრო მეტი საინტერესო ამბავს მოусმინო, ან თუნდაც ბევრი ისტორიები გაიხსენო. ძალიან დიდი მადლობა, უნდა დაგემშვიდობო, შენი ბიოგრაფია მოუწურვადია და ჩვენ უფრო მეტადაც კი შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ სამწუხაროდ ფორმატი არ გვეძლევს ამის საშუალებას და დიდი მადლობა მინდა გითხრა ამ გულწრფელობისთვის. ძალიან დიდი მადლობა შენ ამ აქ მოწვევისთვის და ჩემს მოსწავლეებს მინდა მიმართო, რომ ძალიან მიყვარან ყველანი. მოსწავლეები არ არიან რაღაც მხოლოდ რაღაც მასწავლე, ანუ ესენი რაღაც შვილებივით არიან ყოველი მოსწავლე და არ ვიცი, მადლობა რომ კიდევ ერთხელ მომეცით საშუალება ამ ყველაფერზე მელაპარაკა. როგორი ბედნიერია შენი მოსწავლეები, რომ ესეთი პედაგოგი ყავს, მე დავამატებდი აი ამ ჩემს პირად აზრს. ეხლა კი მოვიდა დრო, ჩვენ ვნახოთ რეკლამა და რამოდენიმე წამში ისევ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დავბრუნდით და გადავხედოთ ერთმანეთს. ხო, არ შემიძლია არ გამოვეხმაურო ახლა მერის რუბრიკას და მის სტუმარს, რომელიც არა მხოლოდ ჩვენს მაყურებელს, პირადად მე ძალიან მიყვარს ეს ადამიანი და ძალიან სასიამოვნო იყო მისი ისტორიის მოსმენა. და იმედი მაქვს, რომ კიდევ ხშირად იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. კი, საერთაშორისო რო უსვენდი ყოველთვის რაღაც პედაგოგიკაზე რომ მიდგება საქმე, რაღაც სწავლაზე და ურთიერთობები რომ ესმის დღეს როგორია ხოლმე ან მასწავლებლებსა და მოსწავლეებს შორის ურთიერთობა სიმართლე გითხრათ ამას ინტერესი არის ესე არც არასდროს მოვჩენს და მოგიდებულებას რაღაცებისადმი და შესაბამისად ჩვენ დროს ყოფილიყო მსგავსი ურთიერთობები ძალიან კარგი ეს გულისწყდა მეცხრა სამწუხაროდ მოკლედ ხო ახლა წარსულს ვერ შეცვლი როგორც ამობენ ნევროზის წყარო ყოველთვის ისაა რომ ყოველთვის იმედი გვაქვს რომ წარსულს შევცვლით როდისმე და ხო ეს არ ხდებოდა ახლო მომავალში მსგავსი რაღაცები არ მოხდება თუმცა თვითონ წარსულს ძალიან დიდი ასე ვთქვათ ზემოქმედება აქვს ჩვენზე ხო იმიტომ რომ ჩვენი წარსული საერთო იქნება საზოგადოებრივი თუ ინდივიდუალური არის ის გამოცდილება რაც შევიძინეთ ის რაც ვიშრომეთ ის რაღაცა მოვიფიქრეთ ის ბედნიერების წუთები თუნდაც რაღაცა მძიმე წუთები როდესაც სადღაც ისეთი ჩავფიქრდით მარტო დარჩით საკუთარ თავთან გადავაფასეთ რაღაცები გადავახალისეთ აქედან თუ გამოძვერით და გავძლიrdით კიდევ უფრო კარგი და ამ გამოცდილებას ვატარებთ ხო შემდეგ ზოგი ადამიანი ამ თავის გამოცდილებას საკუთარ თავთან ურთიერთობის და სხვებთან ურთიერთობის აქცევს ხოლმე ლიტერატურად და ანუ რა თქმა უნდა ზოგი მუსიკად და ზოგი ფიზიკის რაღაც ახალ აღმოჩენად, მაგრამ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ლიტერატურაზე დავკონკრეტები. ხო, თან კარგი ბმა არის ირაკლის. კი, ზუსტად ტყვი უბრალოდ არ გიყავთარაგია. უბრალოდ არ გვიშოვნია. გადავაბად ხოლმე თემები. და იმის გარდა რომ წიგნები იწერებოდა უკვე საუკუნეებია და განსაკუთრებით გუტენბერგის შემდეგ გახდა მასიური, ადამიანებმა დაიწყეს გაერთიანება. არა მარტო მწერლებმა, არამედ მკითხველებმაც. იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესო იყო დაუშვათ, იმიტომ რომ დაუშვათ ჩემი და თქვენი წაკითხული წიგნი, ერთი და იგივე წიგნი ყოველთვის სხვადასხვა დამოკიდებულებების განცდებს, ემოციებს იწვევდა. სხვანაირად იკითხება. ფსიქოლოგიას ჩავთოთ ამაში, რომ იმიტომ რომ სხვადასხვა გამოცდილებით მოვდივარ და სხვადასხვა ტრავმებით თუ ბედნიერებებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანები იკრიბებოდნენ იმისთვის, რომ გაიზიარებიდნენ ერთმანეთისთვის ეს წუთები, ესაუბრათ ამაზე და კიდევ უფრო მეტი შინაარსი წაეღოთ იმ მომენტიდან ხო, როდესაც ხვის აზრს ისმენ, რომელზეც არ გიფიქრია, შენთვის ეს აღმოჩენა და გავსებს ხო? ადრეც იყო ეს ესეთი სახელწოდებით სალონური შეხვედრები. რაზეც სპეციფიკურ ვაპირებდით საუბარს. კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა, ეს არ არის ახლა გუშინწინდელი გამოგონება, ეს მაგას ვამბობ, რომ აი წიგნების ახალია რაღაც. ეს დაიწყო თავის დროზე, რომ ახლა თუ ისტორიულად დავფიქრდებით,
საღამოები როგორ არის მწერელთა სახლიდან დაწყებული მოაწყო? სულ მანამდე რომ წავიდა ხა სინაგოგაში ხალხი კითხულობდა ერთად. და ერთად არჩევდა საქმეებს, ხო, ეს 2500-3000 წლის შესაძლებლად. ეს ტრადიცია, ეს ერთ-ერთი მაგალითი. ესე აქტიური. ტრადიცია მოდი. ესეთ გარემოში. სალონური საღამო, როდესაც ადამიანები სპეციალურად რაღაც კონკრეტული ნაწარმოების ან ავტორის გამო იკრიბებიან და თქვენს აზრს უზიარებენ, რა თქმა უნდა, სულ რაღაც 2-3 საუკუნის იქნება მაქსიმუმ. დაიწყო რაღაც ალბათ ჩუმჩუმად შეკრება ხალხმა, მე ამას ნელა შეიფუთა ლამაზად და რა თქმა უნდა ჩამოყალიბდა რაღაცნაირ არა მარტო დროის გატარებად, არამედ ასე ვთქვათ ინტელექტუალური გაუმჯობესება. ადამიანები ისე ემზადებიან, აი ხო იცით ოპერაში რომ ადამიანი მიდის და რომ ზრუნავს, რომ კარგად გამოიყურებოდეს, შესაბამისად ჩაცმული იყოს. ადამიანები რომლებიც სპეციალურად ელოდებიან აი ასეთ სალონურ საღამოებს, ემზადებიან მთელი გულით არსებით და რა ვიცი, ყველა. ჩვენი სტუმარიც ველოდება ზუსტად რომ ადრეც თუ ასეთი ხიბლი იყო, ამ ფორმატით თუ იყო, მაინტერესებდა თქო. კი, არა, ძალიან საინტერესო ამბებს ვაპირებთ ახლა თენგოდოლიზთან ერთად საუბარს. მინდოდა გძელი შესავალი გავაკეთებინა, მაგრამ ამათ არ მაცალეს. ამიტომაც მოდი პირდაპირ შედაგავ და ახლა შენ მოყევი ეგა. კონკრეტულად შენი ამ შემთხვევაში ეს საღამოები რასაც ვთქვათ, შენ უზრუნველყოფ ამაზე. აუცილებლად მოგიყვებით თან დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად ის, რაც ძალიან მიყვარს და სულ მჭირდება. საერთოდ ვფიქრობ, რომ აი ასაკის მატებასთან ერთად ადამიანებს გვემატება გამბედაობა ვიყოთ საკუთარი თავის ნამდვილი ვერსია და მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი 30 ასეთი იყოს სწორედ. უფრო აი 30 წლის მე მართალია ჯერ მხოლოდ თითქმის 2 თვე გავიდა. მაგრამ უფრო მეტად ვაძლევ საკუთარ თავს ჩემი სურვილების და ჩემი ნამდვილი აი რაღაცა მისწრაფებების მიხედვით ვიცხოვრო. სწორედ ამ წლის მიგნების ეს ფორმა იყო სალონური საღამოების რაღაც გამართვა. რასაკვირველია, ადრეც და ძალიან დიდი ხნის წინაც იყო მსგავსი ტიპის შეხვედრები და შეიძლება ითქვას ეს ძალიან პოპულარული იყო, როგორც პაატამ აღნიშნა, ეს არა მხოლოდ დროის გაყვანის თუ რაღაც გართობის მიზნით ინტელექტუალური შეკრების შინაარსთან და ისტორიულ წყაროებში გვხვდება კიდეც ასეთი ამბები, რომ მოკლედ ეს მალულადაც კი კეთდებოდა, იმიტომ რომ იყო მომენტები, როდესაც ვთქვათ რაღაც ქართულად საუბარი და ამ შემდეგ რაღაცები ვთქვათ იკრძალებოდა, ხო? დიდი სიყვარულით მოვიკითხავ ჩემი სკოლის და ჩემი ლიტერატურის მასწავლებელს ქალბატონ ჟუჟუნა შამილაძეს, რომელმაც მე-5 კლასში მითხრა, რომ მე ვარ კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარს. მე ვაგონებ მას ამ პერსონაჟს, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარს. ასევე დიდი სიყვარულით მოვიკითხავ ჩემი სკოლის ბიბლიოთეკარს ქალბატონ თამარ კეშელავას, იმიტომ რომ ეს იყო ადამიანი, რომელმაც მაიძულა თავიდან, ასე ვთქვათ, დამეწყო ძალიან სასიამოვნო მოგზაურობა და მაშინ მაინრიდის ოკეანეში დაკარგულებთან ერთად ოკეანეში დაკარგულები იყო პირველი წიგნი, ვისი საშუალებითაც შეიძლება ითქვას, რომ ჩემი ეს თავგადასავალი დაიწყო. არ შემიძლია არ აღნიშნო ეროსი მანჯგალაძე, რომელიც გენიალურად თამაშობს ამ პერსონაჟს და ჩემი უსაყვარლესი ტელეეკრანიზაცია ამ სპექტაკლის. კი. და აქედან გამომდინარე, ჩვენ სულ გქონდა სკოლაში მსგავსი ტიპის, მოდი ასე ვთქვათ, შეკრებები რა. მას შემდეგ, რაც მე საერთოდ მე მგონია, რომ როცა რაღაც ძალიან გულით გინდა, სამყარო გახვედრებს ისეთ ადამიანებს, ვისთან ერთადაც შეიძლება ეს შესაძლებელი გახდეს. შენი სურვილების ხორჩესხმა და ასეთ ადამიანს შევხვდი, სოფო აჟიბას, რომელსაც განსაკუთრებული მისწრაფება ჰქონდა აი რაღაც მსგავსი ტიპის ურთიერთობებისკენ და ჩვენ ეს ყველაფერი ლიტერატურას დავუკავშირეთ და რატომ? თურმე ოდესღაც ერთ სოვდაგარს უნდოდა ძალიან განსაკუთრებული სახლის აშენება. მაშინ დღევანდელი მოცემულობით დისციპლინები, როგორიც არსებობს მათემატიკა, ფიზიკა, რაც ჩამოთვალე პაატა რამდენიმე წუთის წინ, ესენი იყვნენ დაახლოებით ისეთი ტიპის არსებები, როგორც ვართ გონიერი არსებები, როგორებიც ვართ ადამიანები. ყველამ თავისი წილი მონაწილეობა მიიღო იმაში, რომ სოვდაგარის ეს სახლი განსაკუთრებული ყოფილიყო და მართლაც რაღაც თვალუწვდენელი კოშკი გამოვიდა, მაგრამ რაღაც მაინც აკლდა. ყველაზე გვიან სოვდაგარმა მოუხმო ლიტერატურას და ლიტერატურამ შეძლო, რომ ამ სახლისთვის განსაკუთრებული ჩუქურთმები გაეკეთებინა. სწორედ ასეა ჩვენ ცხოვრებაშიც. ყველაფერი რაც ხდება, რასაც ვსწავლობთ, რითიც
ვიზრდებით და პროგრესირდებით, ეს ჩვენ უკეთეს ადამიანებად გვხდეს, მაგრამ მხოლოდ ლიტერატურა არის ის, რასაც შეუძლია ჩვენი სულიერი და შინაგანი სამყარო უფრო მეტად კეთილშობილი გახადოს და როგორც იმ საუდაგარის სახლს ჰქონდა რაღაც განსაკუთრებული და ლამაზი ჩუქურთმები, ჩვენ სულსაც იგივე და პიროვნებასაც იგივე შტრიხები მოუტანოს. ძალიან მოკლედ ვიტყვი, ახლა არ მინდა რომ აქ რაღაც პოეზიის ის გამოგვივიდეს, მაგრამ მიგნება, რომელიც ცოტა გვიან გავაკეთე და მინდა სხვებსაც გავუზიარო. სალონურ საღამოებზე ამას ძალიან ხშირად ვამბობ და მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ეს ჩვენამდე მოიტანა. კი რა თქმა უნდა, მსურდა კარგი ცხენი და ხმალი, ღამე ნათევი მთვარით და დღე ოქროსფერი ხალით. კი რა თქმა უნდა, მსურდა სრა და სასახლე ბროლის, როგორც სპეტაკი თოვლის ხვებზე ლამაზი ცოლი, მაგრამ რაც მაქეთ მსურდა, ახლა რა თავში ვიხლი, თავისუფლება მახლავს და თვალში ვარსკვლავებს ტვითვლი. ამაში გვეხმარება ამ ტიპის სალონური საღამოები. მშვენიერი, ეს არაერთი სალონური საღამოა. რამოდენიმე ვიდეო რგოლი მაქვს დანახი, ალბათ თემატიკასაც არჩევთ. კი, რა თქმა უნდა. და სტუმრებიც ამის შესაბამისად არის მოწვეული. დიახ, სტუმრებიც შესაბამისად არის მოწვეული. თუმცა ჩვენი ამ შეკრებების კარი ყველასთვის არის ღია, მთავარი არის სურვილი და ჩვენ მზად ვართ ყველა ასეთი ადამიანი დავიმეგობროთ. რამოდენიმე ესეთ განსაკუთრებული გამოკვეთილი სათაური გქონდა, ეს იყო პირველი როდესაც საუბრობდით ურთიერთობებზე, ჩახუტებაზე და რაღაცა სიყვარულზე, მერე ვისაუბრეთ სილამაზეზეც, გქონდა ასე ვთქვათ ნამდვილი მე, როგორც თემა და ახალი წლის მერე ვაპირებთ, ახლა ახალი წლის ციებ-ცხელებაში მაინც ყველა დაკავებულია და ახალი წლის შემდეგ იანვრის ბოლო პარასკევს გვექნება კიდევ ძალიან საინტერესო შეხვედრები. მთავარი არის სურვილი და ჩვენთან დაკავშირება. თვითონ აი დამსწრე საზოგადოება ვინც არის, ალბათ გახარებულია ამ ყველაფრით, იმიტომ რომ რაღაც თითქოს გვაკლდა აი ესეთი მსგავსი საღამოები აქტიურად უკაცრავად, იმიტომ რომ ყველას აქვს სურვილი, აი თუნდაც ბავშვი სადღაც წაიყვანოს, ამბობენ ხოლმე, აი არ არის წასიყვანი ადგილი, თუნდაც თავად ქალბატონი წავიდეს და თავის განვლილ ცხოვრებაზე ისაუბროს, აი ნამდვილი მეო თემა ახსენეთ. ეხლა და ეს არ არის მარტივი, მაგალითად ამ მოწვეულ სტუმრებში ეს თემა ჩაიშალოს ისე, რომ ადამიანები ნამდვილად აი ესეთი ემოციით გამოვიდნენ, რომ იყვნენ ბედნიერები, მიუხედავად იმისა, რომ საკუთარ თავს არ მოატყუონ და ამ თემაზე ისაუბრონ ხმამაღლა. ამას მოტივაციაც ჭირდება და ის გარემოც, რაც მნიშვნელოვანია, რომ იყოს გულწრფელობა. ამისთვის ვიყენებთ რამდენიმე მექანიზმს. აბა გისმენთ. ყავა და ჩაი ყოველთვის გვაქვს, რა თქმა უნდა. ღვინოს იმისთვის რომ ცოტა უფრო მეტი სითამამე შევძინოთ ადამიანებს და გვაქვს გარკვეული თამაშობები შეიძლება ასე ითქვას, კითხვები, დოლურიდან სპეციალური ნუმერაციის ამოღება, რომლის მიხედვით შეიძლება გარკვეული მოქმედების შესრულება მოგიწიოს. ასევე გვაქვს შესაძლებლობა, მოკლედ შეგიძლია თავი აარიდო კითხვას, თუ ის სიურთულესთან იშვიათად, იმიტომ რომ სანქცია გვაქვს ძალიან საინტერესო. უნდა იცეკვოს ან იმღეროს. ან უნდა იცეკვოს და იმღეროს და ძალიან ხშირად ეს ამას ისევ კითხვაზე პასუხისგაცემა ურჩევნიათ. მე მქონდა ასეთი შემთხვევა, როდესაც კითხვას ავარიდე თავი, მოკლედ კითხვა იყო ასეთი, რომ ერთ-ერთი კითხვა, რომელიც ამოვიღე ამ დოლურადან, იყო ასეთი, რომ როდესაც შევხვდები ღმერთს, რას ვეტყვი მას. და არ ვიყავი რაღაც ამ კითხვისთვის, მოკლედ მზად და ავარიდე თავი ამ სანქციით. და ასეთი რაღაც შემხვდა, რომ უნდა მემღერა. და მე ვუთხარი სტუმრებს, მე კი ვიმღერებ, მაგრამ შეიძლება თქვენ ძალიან სწრაფად წახვიდეთ აქედან, ნამდვილად გინდათ ამის მოსმენა, თქო? ეს რაღაც საინტერესოა. მაინც ვიმღერებთ ყველამ ერთად მერე კი. არის ხოლმე ასეთი მომენტებიც, რა თქმა უნდა, და ამ შეხვედრების მთავარი რაღაც მაგია სწორედ არის ის, რომ ჩვენ თითქოს აი
ძალიან ინდივიდუალურ მდგომარეობაში მყოფი ადამიანები, მე მასის აუცილებელი ნაწილი ვხდებით. აი ამ თამაშით, ლხინით, კითხვებით, კომპლექსებისგან გათავისუფლებით, ღვინო ამაში ძალიან გვეხმარება, რა თქმა უნდა, შესაბამისი ფონური მუსიკა და კიდევ ვიყენებთ იქ რაღაც სხვა მექანიზმებს, რომელსაც რასაკვირველია ახლა შემდეგ მეგობრები ძალიან კარგი. არა, არანაირად სხვა მექანიზმებს მეთქი იქნება არიდებ პასუხს და ვიფიცებოთან იმღეროთ და თინგო რა მაინტერესებს იცი თუ ახლა გვიყურებს ადამიანი რომელიც ჯერ კიდევ არ ყოფილა თუნდაც ერთხელ მაინც სალონურ საღამოზე რას ეთყოდი რომ ის მოვიდეს თქვენამდე და რა პირობას აძლევ როდესაც ამ საღამოდან წავა და საკუთარ თავთან დარჩება როგორ სულიერ გაზრდას იგრძნობს აუცილებლად დიდი მადლობა ამ ძალიან საინტერესო კითხვისთვის მე თავს რა თქმა უნდა მწერალს ვერ ვუწოდებ მაგრამ რაღაც მცდელობები ამ კუთხითაც მქონია და რასაკვირველია ვცდილობ ამ მიმართულებითაც განვითარდე. ამ სალონურ შეხვედრებზე და საღამოებზე გარდა იმისა, რომ მეგობრებს შეიძენთ, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან გასაოცარი პლატფორმაა, შეიძლება სხვისმა პასუხმა ისეთი რაღაცეები შთაგაგონოს ან მოქმედებამ, რომ შენში მოხდეს საერთოდ ახალი გარდატეხა და გარდა ამისა აუცილებლად შეხვდები ლიტერატურულ პერსონაჟს ან გმირს, რომელთან ერთადაც დაიწყებ ახალ მოგზაურობას. მე მაგალითად მე-7-იან მე-8 კლასში ვიყავი, როდესაც წავიკითხე რიჩარდ ბახის თოლია ჯონათან ლივინგსტონი, თუმცა ამ სალონურ საღამოებზე მივხვდი, რომ მეც ძალიან მომწონს ეს პერსონაჟი და ჩემშიც არის ჩემი წილი ჯონათანი. და მას შემდეგ ჩემს რამდენიმე მეგობარს, ახლა ალბათ გვიყურებს ან ვიდეოს, როდესაც გავაზიარებ ნახავს, მივმართავ როგორც ჯონათანი მიმართავდა თავის ერთ-ერთ განსაკუთრებულ მეგობარს ფლეტჩერს და ჩვენი ურთიერთობა კომუნიკაცია ხშირად ამ სახელებითაც წარიმართება ხოლმე. იცით რა არის ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში სამწუხაროდ არის ხოლმე მომენტები, როდესაც ჩვენ ნეგატიური ფიქრების გამო შეიძლება ითქვას ვართ მოწყენილები, სევდიანები და ასე შემდეგ. ასეთი ტიპის შეხვედრები და ასეთ ადამიანებთან კომუნიკაცია ამ ლიტერატურულ პერსონაჟებთან ისეთი ურთიერთობა თითქოს ისინი ცოცხლები არიან და ჩვენს ირგვლივ არიან, გვეხმარებიან იმაში, რომ ამ სევდას გავუმკლავდეთ და ის არსებობდეს ჩვენს ცხოვრებაში რაღაც დოზით, მაგრამ არა იმდენად, რომ მოკლედ მთელი ჩვენი დღის განწყობა ნეგატიურად შეცვალოს და ეს ძალიან კარგი საშუალებაა ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა თენგო ამ ინფორმაციის გაზიარებისთვის. მადლობა თქვენ. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ კი რამოდენიმე წამში ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. პატას გამოფხიზლების დრო არის. ლაპარაკი ახლა აქ უნდა ვილაპარაკო, აქ მინდა მე თქვენი ლაპარაკოთ და მე მაშინ ესე პატა ეხლა რომელი რუბრიკა კვირის ბოლო გადაცემას ვასრულებთ გემრიელი ლუკმით, ასე შეიძლება ითქვას. ლინდა მესხიძე უნდა შემოგვიერთდეს. რა თქმა უნდა, ტკბილი. ლინდა მესხიძე უნდა შემოგვიერთდეს თავისი რუბრიკით აჯაბსანდალი და ნამდვილად არ ვიცით ხოლმე ყოველჯერზე ლინდა რას გვიმზადებს ხოლმე. ამაში ნამდვილად გულწრფელები ვართ, თუმცა შეიძლება ვიფიქრო, რომ ამჯერად შეიძლება საახალწლო კერძი შემოგთავაზონ, იმიტომ რომ მე დაბნეული ვარ. არ ვიცი რა შეიძლება გავაკეთო წელს ისეთი განსხვავებული. შეიძლება ახლა გაგიჩინოთ იდეა შემდეგი პარასკევისთვის, იმიტომ რომ მე მგონი შევცდი. ნახოთ. შევცდი კი. შეცი კამ შეგაცდინე, ეგ დარიჩინი რო ყოფილი. ყველა ველოდების გლინტრეინი ეკონა. მაინც ახლოს იქნება ახლა წელთან. აბა ლინდა დღემშვიდობისა და ყველი რო იყოს ახლა. ლინდა დაბავშვიდა და გვიხარებს გლინტრეინიაც. თუ ელარჯი. დღემშვიდობის ამოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს ერთგულ მაყურებელს. გიორგი არის ჩემთან ერთად, როგორც თითქმის ყოველ პარასკევს და სოფო აღნიშნა, რომ გული მიგრძნობს, რომ საახალწლო კერძს ამზადებენო, მაგრამ შემდეგ მგონი კადრში დაინახა ინგრედიენტები და მგონი მომდევნო პარასკევის იდეა მოგაწოდეთო, გიორგი. ახლა გითხარი მოგესალმებით და გითხარი აბა რას ვამზადებთ? გამარჯობა. ვამზადებთ რა? ამზადებს გიორგი. მეც მინდა ჩამომსვი რა.
მოგესალმებით ყველას, გილოცავთ დამდეგ ახალწელს, შეიძლება ხო უკვე მილოცვა ისეთ პერიოდია. შეგიძლია, იმიტომ რომ უკვე ქუჩები მოირთო საახალწლოდ, ნელ-ნელა აი ამ პროცესში შევდივართ. და სოფ მართალი ხარ, ნაწილობრივ ახალი წლის ხასიათით ვამზადებთ დღევანდელ აი ადამიანის შესაძლებლობებს ხო არ აქვს საზღვარი და კარგი გავიგეთ რომ ხორცს ვამზადებ სალათებს, წვნიანს, მაგრამ დესერტთანაც გავბედეთ, ან ისეთ ფრანგულ დესერტად, როგორც არის კრეფსუზეტი. დღეს ვამზადებთ კრეფსუზეტს ცოტათი ორიენტალური ვაიბებით არა, ხასიათით. დიახ. აბა დავიწყოთ, გითხარი აბა. მოგეთ, დაგვჭირდება მე სანამ თქვენ მოხვიდეთ ჩემთან სტუმრად, მე მანამდე გამოვაცხობ ბლინები, ოღონდ ბლინებს ვაცხობთ ყველაზე მარტივი რეცეპტით, აი, როგორც ხალხში ვაკეთებთ, ფქვილი, კვერცხი, შაქარი, ცოტა მარილი და ვანილი. ყველაზე მარტივად სახლური ბლინები, რაც უფრო თხელია, მე თუ კეთესია. ხელით უნდა ავიღო, იმიტომ რომ ჩვენ ხო იცით, ხო გახსოვთ რომ დაბანილი ხელებით ვმუშაობთ. დიახ. და ხელთათმანებს არ იყენებს გიორგი. იმიტომ რომ უნდა ვნახოთ ტემპერატურა და ასე შემდეგ. დიახ, უნდა შეიგრძნოთ თითოეული ინგრედიენტი. კი, მთავარი ამბავი კრეფსუზეტში მაინც ფორთოხლის соуსია, ეხლა გაჩვენებთ ახლოდან როგორ გამოიყურება და აი ოპერატორს ვთქვი რომ თუ არის შესაძლებელი ვაჩვენოთ სითხეა და იმედია არ დაუყვით ახლა აქ და რაღაცა უბედურებას არ დავატრიალებ. კი, შეგიძლია რა დაიწყო ვთქვი ასტის გიორგის. და სოფო რატო იყო იცი მართალი, ან გლინტვეინი გვაქვს. ალბათ ეგ დაინახა და ხო, მთლადად არ უარყო მისი ეს რა ქვია, მოსაზრება რომ შესაძლოა საახალწლო კერძს ვამზადებდეთ. მინდა გითხრათ რომ კადრს მიღმა ლინდა მამიკრძალა ალკოჰოლზე საუბარი და კვანტროც დავვალეთ ესე და რჩევის მიცემის ამინდია თქვა. აი დღეს დღეს აღნიშნა როცა მოვედით რომ რჩევების მიცემა მინდაო მაყურებლისთვისო და ალკოჰოლს შეეხო თემა და ავუკრძალე ალკოჰოლზე საუბარი. და მართლა ისეთი ამინდია რომ ბლინები, გლინტვეინი, თბილი წინდები, გადასაფარებელი პლედი და აი მთელმა სამყარომ დაგველოდოს. აი ესეთ ხასიათზე ვარ. თქვენ როგორ ხარ? რომ შეიძლებოდეს გიორგი მთელი სამყარო დაგველოდებოდა, მაგრამ ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობები, რასაც ვერსად ვერ გავექცევით, ჩემო გიორგი. ამიტომ შენ დღეს დავეკითხები, ნატო ჯერ ბლინები დავაწყო და შემდეგ დავასხა, соуსი უკეთესი იქნება, ხო? ქალბატონი ნატო არის ადამიანი, რომელიც კადრს მიღმა, მაგრამ მის გარეშე შეუძლებელია რომ რაიმე გაკეთდეს ამ სივრცეში. ამიტომ გიორგი ხშირად მიმართავს მას დახმარებისთვის. კი და ჩვენ ჩვენ ერთ დღეს იმედია იხილავს ჩვენი მაყურებელი ქალბატონი ნატოს. არ უყვარს ეს კამერები და აფიშირება, თორე? კი. სხვათა შორის თუ მოგვაწოდებთ ის ნახელავი საახალწლო ვაიბები უნდა ვაჩვენო ადამიანებს. მოდი ხო, რახან ახალი წლის წინა დღეებია, ძალიან შორს არის ჯერ. ხო, როგორც ლამაზებს აკეთებს, ნახეთ თავისი ხელით. აი, ძალიან ლამაზია. ესო დავიტოვო მიხდება. კი, გიორგი, მოდი ადგილი ვუნახოთ აქ. ისეთი. აი, იდოს აქ. ფერიც გიხდება, მე ჩემს გადავიტან. ფერიც და ძალიან ლამაზი ნამუშევარია, მინდა გავუსვა ხაზი. ხმები წამოვიდა. კრეფსუზეტი. სამყანები არ ვიცი, ალბათ ისევ ფრანგული არისტოკრატების დესერტი, ესე არის ცნობილი. და სხვათა შორის აქ ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი დესერტია და ეხლა რომ მოგართმევ, მიხვდები რატომაც. გიორგი, სხვა ინგრედიენტი რა არის? მთავარი ამბავი არის соуსი, ფორთოხლის соуსი, რომელშიც არის გამოყენებული ყველაფერს ისე ვიტყვი, აქ მაინც განსხვავებული რაღაცებია, მაგრამ ძირითადად არის ძმარი, ცოტა ძმარი, შავი შაქარი, ყავისფერი შაქარი და ეს აძლევს თავის არომას და ფერს. გასაფორმებლად იყენებენ ნიგოს, შემწვარ ნიგოს. მე ცოტას რაღაცებს მივამატებ, ნუშის ფანტელიც ხდება ჩემი აზრით. რატო ახლა გადავაბრუნებ და ვაცხამ соус, ხო? დიახ. და მთავარი ამბავი თუ გამოგვივა ახლა მე მაინც ახალ ბედო ვარ ამ საქმეში და ნატოს გამოზდის და მე თუ გამომივახა ცეცხლის და გადავატრიალებ და დავიწყებ დასხმას, ხო? კი ბატონო. გიორგი, რომ მკითხო, მე არ ვამზადებ, მე ვამზადებოდა ლინდა მიყურებსო და აგემოვნებსო, მაგრამ აღმოჩნდა რომ გიორგიც საქმე იმაშია რომ მე გიორგიც მე ხო არა ვარ შეფი. მაგრამ ახლა ეს თავმდაბლობა. ყველაზე კარგი ამბავი ისაა რომ გემრიელი გამომდის, კარგი აი. ეხა არომატები ისეთია, საკმარისია. მითითებებს ზუსტად როგორ მომწონს, რომ ნატო აქ არის და ერთად ვაკეთებთ რაღაცებს და დიახ. ლინდამ წინას არ გამიმზადა. ეს ლინდამ არა, ისო ქალბატონმა ნატომ გააკეთა. ქალბატონი ნატო.
ალბათ შენი ხასიათი იცოდა სამზარეულოში რა ამბებსაც ატრიალებ და წინასწარ გაგიმზადა ეს ხელსახვეცი რომ გამოგეყენებინა ჩემო გიორგი წამყვანებსთან თუ შემიძლია გასაუბრება კურბაკლავას შეჭარ ჩვეულებრივი ბაკლავა ძალიან დიდი იმედი მაქვს პატა ყოველთვის განსაკუთრებულად უსვამს ხაზს ამ რუბრიკის წარდგენას და ასე შემდეგ და მოკლედ პატა ამ დესერტის შესახებ თუ გქონდა ინფორმაცია აბა ესე იგი სწორი ყოფილა ლინდა გლინტვეინი ყოფილა ჭიქაში ჩასმული ნამდვილად მთელი ამბავი კრებსუსეთის არის ის რომ უნდა აი მე რაგემრიალად გამოიყურება ეს ისეთი კადრებია უნდა დამრჩეს. აქ სტუდიაში ნამდვილად არ მოუნდებოდათ ყოფნა ჩემო გიორგი ახლა აქ ენდომებოდათ ყოფნა. გადამიყვანეთ ლინდას რუბრიკაში თანაშემწე. მე ვითხოვ ქალბატონ ნატოს. აბა რა, ნატო არის ქალბატონი ნატო. აყვანები ითხოვენ რომ დაგვანახონ ქალბატონი ნატო, მაგრამ მოდი ოპერატორს ვთხოვთ ეს საიდუმლოდ შეინახოთ ჯერ დღევანდელ ჩარტვაში და შემდეგ უკვე ახალი წლის დღეები რომ მოგვიახლოვდება ქალბატონი ნატო გამოჩნდება და მგონი უკვე გიორგი ჩვენ ვიქნებით შენ თანაწამყვანი მე წამყვანი და ქალბატონი ნატო კი კაი აზრია დიდი გურმანი რომელიც საახალწლო კერძს მოგვიბზადებს ისეთი შესავალი გავაკეთეთ რომ უარის თქმის საშუალება აღარ დამუტოვეთ ნატო უკვე შეთანხმებულია შემდეგი ჩარტვისთვის რაღაცა ძალიან გაილექსა ხო ლინდა დღეს არ მოლაპარაკებს და ძალიან დავიჩაგრეთ ჩემი იმიტომ რომ შენ დაგჭირდა ეს დესერტის მომზადებაში დახმარება არა იცი რა ყველაფერი წინასწარ გაცვლილი მაქვს და ესე ნატოს ნელ-ნელა დაგეგმილი იყო ეს ყველაფერი ხო თორე ახლა მომზადებული ფილმის გათვლას ილა გამოიყურება ისე სათხართ გამიხილეთ თუ რამე გადაცემის შემდეგ მოვალ გესტუმრებით ზარეული მოგვაწვდის ნაკინს იმიტომ რომ ნაკინთან ქალბატონ ნატოს და ეს მერი შენიშნა მაგრამ მაგასაც საიდუმლოდ დავტოვებ ჩემო მერი საიდუმლოდ დავტოვებ მაგამ ბავსაც სადვარ რომ გითხრათ ამიტომ მარტო შენ რომ ირთვა ხოლმე ხო ახლა რომ არა გიორგი მისე თქვა წინდებიო და მოიტანა რა ნაკინი მოვიდა ნაკინთან გამივერთოთ ეს ამბავი პლუს ერთად უცებ წარმოვიდგინე აი სამზარე ახლა შეგვიძლია რა ვისაუბროთ. აი აღარ მინდა. მე ხო ყური არ მაქვს. მე ხო არაფერი არ ვიცი რა ხდებოდა ეს. გადავდივართ შემდეგ ამბავზე, აბა ჩემო გიორგი, რა სულ. ესე იგი, ვასერვირებთ. დიახ. მარტივად ისე როგორც გვინდა. წესი დარიგით. ამ ჭიქას ავიღებ გიორგი და მე დავაბრუნებ. აუ, ამას მაინც ხო გასინჯავ კადრში. კი, ოღონდ ძალიან ცხელი თუ არაა და თუ დავიწყავ პირს. აი რო არ დაიწვა პირი. Sauce მოვასხამ თბილს. Sauce-იც ცხელია, მინდა გითხრათ. თბილია. ესე გამოიყურება ჩვენი საბოლოო. გამოიყურება მართლა. აი ისეთი საახალწლო ზამთრის არომატი აქვს რომ წინ გამოწია ცოტა. დიახ. ხედავს ალბათ ჩვენი წამყვანებიც მაყურებელიც ამ დესერტის ვიზუალს როგორ გამოიყურება და დაცინვა ახლა ხო გერჩიან ხო ოჩა ეს საერთოდ ოჩა შანდა ოჩა ეს კადრს მიღმა ადამიანებს ნერვები დახმარების გარშემო მე რეწოდინებოდა როდის უნდა გადააბრუნოს ბლინები ეს ის მომენტია მართლა გამოიძახეთ, ჩაწექით, ჩართეთ საახალწლო ფილმები და კეთილი იყოს თქვენი მომწონება 64-ში. არაფერი ნამდვილად ჩვენ მოგვბაძავთ და მოამზადეთ სახლში ეს დესერტი და კადრს მიღმა მივერთვა მაინც იმიტომ რომ ვთქლიასდეს და ძალიან არ მინდა ხა გიორგი თავი შეიკავე ერთი წუთით არ გვინდა ახლა აქ პირდაპირ ცხელია გიორგი ცხელი ყველაფერი უთხარი პირდაპირ ეთერში რაც მითხარი არ თქო მაგრამ და გამოვართ ცხელია ძალიან რაც ნონა მიკადრა და მითხრა მაგას ვიტყვი ახლა ყველგან ძალიან ცხელია მე რე გავსინჯავ
მე გასწინჯავ კადრს მიღბაგე დავაგემოვნებ გლინტვეინზე გიორგი ერთი ორი სიტყვა გითხარი ახლა ეს ჭიქად ჩართვის დასაწყისი გლინტვეინს არ ჭირდება ჩემი ესეც 11 სიტყვები ის თავად საუბრობს და ახალ წელს განსაკუთრებით განსაკუთრებით თავიდან როცა ვაპირებდი კერძის დღევანდელი პოზიციის შერჩევას გლინტვეინი იყო პირველი ინსპირაცია გახსოვს რომ ვისაუბრეთ და მე ძალიან მოუხდა ეს ციტრუსის და წითელი ღვინის არომატები ერთმანეთს იდეალური კომბინაცია ყოჩახ ჩვენ ყოჩახ ახალი წელი ჩვენთვის მოსულა დიახ ჩვენთვის ახალი წელი უკვე მოვიდა ამიტომ სანამ უშუალოდ ახალი წელი დადგება უკვე კი მანამდე დავიმშვიდობოთ ახლა ჯერ მაყურებელს და ახალ წლამდე კიდევ შევთავაზოთ სხვადასხვა რეცეპტები და ბოლოს მოვუმზადოთ რაიმე საახალწლო გრანდიოზული გემრიელი მსუყე კერძი არა გიორგი? თუ გამოწვევებისთვის ჩვენ მზად ვარ და თუ გნებავთ კომენტარებში სოციალურ ქსელში დაგვიწერეთ რა სისურვებდით შემდეგ კერძად ნებისმიერ პოზიციას შევძლებთ ის იქნება გოჭის საცივი თუ ასე შემდეგ ყველაფერს შევძლებთ ნებისმიერ მე ვაკეთებ 200-მდე კერძს და დესერტებს ფითუდეს რა უნდა გახსოვს რა უნდა დესერტს ადრე გახსოვს რა ვიკადრე ისა მოდან რომ ვიყავით ეთერში ტირამისუ ვიკადრე ხალხო და შევდინოთ გამოვიდა ძალიან გემრიელი ძალიან კარგი ოღონდ ვიკადრე ხო იცი რატომ მოწა დესერტების ხოლო ჭამა ვიცი ამიტომ დაგვიწერეთ კომენტარებში რა სისურვებთ რომ მოვამზადოთ ნებისმიერი სირთულის კერძზე ვარ ახალწლო კერძი რო გითხრან რა შეიძლება რომ მოვამზადოთ მაგრამ ვინ დააგებოვნებს ახლა ჩვენ რო ვეტყვით მაყურებელს გემრიელიაო უნდა გვენდოს ახლა არა გვენდო გადაცემა ხო გადაცემის ჩაწერა ხო იქნება იქ სადღესაც კარგი მოდი ამ დეტალებზე უკვე ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვარ და მაყურებლები გვიყურებენ ამიტომ დრო არ დავიმშვიდობოთ წამყვანებს და მაყურებელს მომავალ პარასკევამდე ვებშვიდობებით ჩვენ და რუბრიკა აჯაფსანდარი პარასკევსაც მე ვარ ჩვენ ორი პარასკევით დაგემშვიდობებით ჩვენს მაყურებელსაც და თქვენს იმიტომ რომ შემდეგ მოკლედ ხო ჩვენი კადრის ფიგურა მუშაობის კვირა გვაქვს კი ძალიან დიდი მადლობა ლინდას ამ ჩართვისთვის უბრალოდ მე ერთი კითხვა მოგზაურდეს მე შევძლებთ თუ არა ჩვენც დავაგემოვნოთ თქვენს მიერ მომზადებული კერძი იქნება თუ დესერტი იქნება იმიტომ რომ აღარ ვენდოთ სიტყვაზე ხო ის რო გემრიელია თუ მაინც და მაინც ვარი გითხრეს ახლა კარგი ბავშვები ყველას ყავს კრეპები ყველას გეკეთებია სახლში და თუ ძალიან უნაგდება გვესტუმრეთ და ახლა ფორთოხლის соуს არ ვიცი თუ მოვასწრეთ მოფიქრებას მაგრამ ამ соусით შოკოლადის соусით გაიკეთებთ და დარწმუნებული ძალიან გემრიელი იქნება პატას თუ არ იქნება სამაგიეროდ გახდები კარგი რომ მოვიდა დავიმშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს წარმატებები ვუსურვოთ ეს უქმე დღეები მართლა დასვენებისთვის გამოიყენეთ ჩვენც ასევე დავისვენებთ როგორც იქნა ერთი კვირის შემდეგ და იმედია ეს კვირა ძალიან საინტერესო თემებით შევეცადეთ მაინც თქვენთვის გაგვეზიარებინა და თქვენს მოგწერეთ უკავშირი აუცილებლად კიდევ რაიმე საინტერესო თემა თუ გამოჩნდება თქვენი მხრიდან კარგად გზადდებოდეთ, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ერთად რომ იყავით. ისევ და ისევ ძალაშია თქვენი შემოთავაზებები, თუ გაგიჩნდებათ სურვილი, ერთად ვიმუშაოთ გადაცემაზე, ძალიან კარგი იქნება, ორივეს იქნება განცდა, რომ თანაავტორები ვიქნებით ყველა. აბა ბედნიერ უქმეებს გისურვებთ დროებით.